ანუ მოკლედ ჩემზე რომ გითხრათ, მე ვარ, ანუ დავიბადე, გავიზარდეს თბილისში, დამთავრებული მაქვს კომპიუტერული კიბერნეტიკის და გამოყენებით მათემატიკის ფაკულტეტი, TSU, TSU-ში იყო, ეხლა სხვანაირად თქვია. რაღაც 90-იან წლებში ეს ძიმე პერიოდი რო იყო, პროგრამებს წერდი, სხვადასხვა რაღაც დაწესებულების, TBC-დან დაწყებული, ბატა, ბაბილონი რო იყო მაგაზიები, ენერგეტიკის სამინისტრო დამთავრებული და რაღაც მომენტში გავიაზრე, რომ არ მაქვს საერთოდ ბიზნეს გამოცდილება, როგორც ხო თქვენ გახსენდებათ ხო ალბათ, და გადავწყვიტე, რომ ჩამებარებინა რაღაც პროგრამა, იყო მასკი პროგრამა ერქვა და წავედი ამ მასკი პროგრამით მინეაპოლისში, უნივერსიტეტის, მინესოტის უნივერსიტეტში და მივიღე MBA-ზე ვისწავლე. რო გითხრათ, რომ დიდად გამომმადგა ეს MBA, მაინც და მაინც არა, იმიტომ რომ ძალიან მოკლე პერიოდი მუშაობდი დიდ კომპანიაში, რომელიც იყო დელოიტი, და მერე სადა წელწადნახევრის მერე მივხვდი, რომ დიდი კომპანია ჩემი სფერო არ არის, და მერე ვილაპარაკებთ უფრო დაწვრილებით ამაზე, რა მახასიათებლები ახასიათებს, ასე ვთქვათ, მეწარმეს, და მის მერე ვარ სტარტაპ სამყაროში. ბანკ დამფუძნებელი, ყოველდამფუძნებელი ვარ ხუთი სტარტაპის. ხუთივე სტარტაპი გლობალური სტარტაპია და ცხოვრობდი ამერიკაში 20 წელი. და ძირითადად ეს ტექნოლოგიური სტარტაპები იყო, სოფტიდან, ხელოვნური ინტელექტზე დაყრდნობილი სოფტიდან, ბოლოს ვიზუალიზაციის, სამგანზომილებიანი ვიზუალიზაციის სტარტაპით. დაუბრუნდი საქართველოში 2015 წელს, მის მერე ვარ ჩართული, ასე ვთქვათ, სტარტაპ ეკოსისტემაში. ვკითხულობ ლექციებს ილიას უნივერსიტეტში, აკადემიაში, წინა სემესტრში, ახლა სემესტრში არა, მაგრამ შემდეგ სემესტრში ალბათ აკადემიაშიც მექნება, მეწარმეობა, ინოვაციური მაწარმოება, ასე ქვია, საგანს. ვარ მენტორი სტარტაპების, ვეხმარები ახალგაზრდა სტარტაპებს, ადვაიზერი რომელიმე რამდენიმე სტარტაპში და ჯიტაში, ანუ საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოში. 500 start Georgia, თუ გაგიგიათ, 500 სტარტაპი ასეთი ორგანიზაცია არის. აი იმის ერთ-ერთი ავტორი ვარ, მაგათი ჩამოყვანის და მაგათი საქმიანობის აქ. კიდე რა, ხო, ჩემი ახლა ამჟამად ჩემი ბოლო სტარტაპი, რაც მაგ გაკეთებული დღემდე ცოცხალია, ასე ვთქვათ, მუშაობს. ცხადია, მის საქმიანობაში საქმიანობით ვარ დაკავებული, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი სტარტაპი მაქვს ალბათ შექმნილი ამ ბოლო წლებში, რაც ჩამოვიდა საქართველოში. ოჯახი ვარ, ასე ვთქვათ, მრავალშვილიანი მამა, სამი გოგო მყავს, 6 წლის, 4 წლის და 8 თვის. ზუსტად ერთ-ერთი მიზეზია ეს, 8 თვის გოგო რომ ყავს პატარა, ამიტომ ცოტა ვერ იდებია ეს ასეთ კოვიდის სიტუაციის დროს ფიზიკურ კონტაქტს, და ამიტომ ონლაინზე, ანუ სანამ ასეთ სიტუაცია, ონლაინით მირჩევნია თქვენთან ამის წახვანა. რო გავგრძელოთ, ანუ ყველაზე ალბათ ცნობილი ჩემი სტარტაპი არის ბოლო, რომელიც ცნობილი ბრენდია უკვე კინო ინდუსტრიაში, მინიმუმ კინო ინდუსტრიაში, სხვა ინდუსტრიებშიც ვართ. ინდუსტრიებში ვართ, რომელიც არის სამწუხაროდ ეხლა კოვიდის დროს ძალიან ცუდ დღეში, იმიტომ რომ ეს ყველა ინდუსტრია კინო ინდუსტრიიდან დაწყებული არის, ისეთი ინდუსტრია, სადაც ბევრი ხალხი, ანუ შოუ არის ბევრი ხალხისთვის, შესაბამისად ყველაფერი დაკეტილია უმრავლეს ქვეყანაში. კინო თეატრები, თემატური პარკები, მუზეუმები, პლანეტარიუმები, ესეთ სფეროში იყენება. შესაბამისად არც თუ ისე კარგად მიდის საქმეები ან კომპანიის. ნუ აი ეს სამგანზომილებიანი სისტემები არის, სათვალეები და სისტემები, რომელიც ყენდება კინოთეატრში, ან თუნდაც თემატური პარკი თუ არის პროექტორთან, სადაც პროექტორებია და გარკვეული ტექნოლოგია, ხედა დეტალებში არ მინდა შევიდეთ, რომელიც აგვაძლევს საშუალებას, რომ სამგანზომილებაში ვიხილოთ სურათი, რაღაც კონტენტი, რაც არის ამოსახული. ეს საჩვენებს ჩვენ პროდუქტებს, ხო, მარტივი სათვალები არ არის, იქ შიგნით ელექტრონიკა, LCD პანელები, ელექტრონიკა ელემენტები. ჩვენ
ალბათ ყოველას სამგაზომილებიან ტელევიზორები რო იყო თავის დროზე დიდი ამბავი Samsung-ის და LG-ის გარდა ყოველას უკეთებდით თვითონ სისტემებს რომელიც ქმნიდა ამ ტელევიზორს სამგაზომილებას ან პროექტორს ეს ამასაც ყოველას ასეთ კლიენტები როგორც არის HP, JVC, Samsung, Panasonic-ი ან თითქმის ყოლა ამ ინდუსტრიაში ცნობილი ბრენდები რაც არის ეს არის ჩვენი მოხარებლების სია ანუ ძალიან ბევრი მოხარებელი ყავს აქედან ცნობილი ბრენდებიც უბრალოდ რატო გამოყავია ეს პირველი სლაიდი პირველი ერთი წელი ვიყავით ფოკუსირებული მხოლოდ აი ამაზე არავის არ უყურებდით სხვას იმიტომ რომ როცა არავინ არ გვიცნობს ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ფოკუსი ეს შესაბამისად აი სანამ ესენი ყველა არ გახდა ჩვენი მოხარებელი სხვაგან არ ვიყურებოდით ფოკუსირებული ვიყავით და მე უკვე ესენი რო გახდნენ და ჩვენ უკვე ცნობილი ბრენდი გავხდით ამ ინდუსტრიაში გადავედით უკვე სხვა კომპანიებზე და ანუ ხედავთ რომ რა ვიცი Ford, Tesla, SpaceX, Raytheon და დაწყებული ძალიან ბევრი კლიენტები ყავთ. ერთად ახლა ეკრანზე ხედავთ ეს არის უფრო მოგვიანებით შესაბამისად უკვე 2012-ში მუშაობდით ამაზე და რაღაც უფრო ამ სლაიდზე დავდე რომ უფრო ახლოს იგრძნოთ, იმიტომ რომ ეს არის დუდლერი, 3D დუდლერი, პირველები ვიყავით, რომელიც ახლა კონკურენტები ყავს ბევრი ცხადია, მაგრამ პირველები ვიყავით, რომლებიც პრობლემას გავაკეთეთ ეს პროდუქტი, სამგანზომილებიანი, ის არის ქვია, ასე ვთქვა, ფენი, რომელიც ფაერში შეგიძლიათ რაღაც სამგანზომილებიან გამოსახულება გააკეთოთ, ხო? ანუ დახატოთ და 3D პრინტერის მეთოდით მუშაობს. ძალიან გაგვიმართლა აქ, იმიტომ რომ Kickstarter-ით ეს ქენი დაიწყეთ ეს პროდუქტი. Kickstarter-ზე ჩვენი goal-ი, ასე ვთქვათ, იყო $370,000 გვინდოდა აგვეწია და გაგვეკეთებინა პროდუქტი. ძალიან გაგვიმართლა, იმიტომ რომ Kickstarter-ის პრინციპი არის, რომ არ ვიცი იცი თუ არა, იმიტომ რომ staff-ი, ვინც მუშაობს Kickstarter-ში, დადის და ეძებს საინტერესო პროდუქტებს და დებენ პირველ page-ზე, რაც მოეწონებათ. გაგვიმართლა ნახეს ესა მაშინ სიახლე იყო მოეწონა დადეს პირველ page-ზე შესაძლოა პირველ page-ზე რო დადეს tech crunch-მა დაწერა wired-მა დაწერა პრესამ ხო იცი ერთმა ორმა რო და ნიშნолоვან პრესა რო დაწერს მე ყველა გადმობეჭდავს იგივეს ყველამ გაიგო ჩვენზე და ამის შედეგად 1,600,000 აუც ისე რა ქვია დოლარი 70,000 მაგივრად მივიღეთ ამის შედეგად და გავიზარდეთ უფრო სტრაფად ვიდრე ჩვეულებრივად ვაპირებდით გაზრდას. ეს უკვე სამედიცინო სფეროდან არის პროდუქტები, ამბლიზი, ასე ვთქვათ, იგივე სათვალე პრინციპზე, რომელიც იგივე პრინციპია, როგორც სხვა ალგორითმით, რაც კინოთეატრებშია. არის ასეთი დაავადება, რომელსაც ქვია ამბლიოპია, lazy eye, ბავშვებში განიკურნება, ეს ადრინდელი ასაკიდან არის. როცა ერთი თვალი უფრო კარგად ხედავს გაცილებით ვიდრე მეორე. ანუ ერთი თვალი უფრო ცუდად ხედავს გაცილებით ვიდრე მეორე, ასე ჯობია ფორმულირება. და შესაბამისად ტრადიციული ამის განკურნება არის iPad-ში, ანუ ერთ თვალზე რო ჩამოიფარებს, მაგრამ iPad-ს ბევრი პრობლემები აქვს და ჩვენ უფრო რაღაც ლამაზი ინოვაციური მეთოდით გადავწყვეტეთ ეს პრობლემა. ეხლა ეს არის მოკლე ჩემზე. ეხლა თქვენ ალბათ ესეთი კითხვა დაგებადათ, ხო, რა შუაში ვართ ჩვენ, ხო? ანუ ადამიანი რაღაც high-tech სტარტაპებით, რომელიც, რა ვიცი, ამერიკაში ცხოვრობდა ამდენი წელი და ჩვენ ვცდილობთ სხვა რაღაცას გაკეთო და რაში შეიძლება დაგვეხმაროს, ხო? ეს იყო ზუსტად ჩემი პირველი კითხვა, მაგრამ რო თავიდან მითხრა, ხო, ამაზე, რომ იცით რა მე ცოტა სხვა სფეროში მუშაობ, მაგრამ მაგამ დამოვიწლა კონკრეტულად რა სიტყვებით მითხრა, მაგრამ მითხრა რომ მაინც მოკლედ დამაჯერა რომ მაინც საჭირო იქნება ჩემი გამოცდილების გაზიარება და მე მე თვითონაც ამ აზრზე დავდექი, იმიტომ რომ ის პრინციპები, ხო, რა პრინციპებზეც ახლა ვისაუბრებ. ჩემ დროს მე რო ვიწყებდი საერთოდ ანუ ეს პრინციპები არისო, წამ დაწერილი კურსები, ციგნები არაფერი არისო. ანუ ჩვენ ამას ვაგნებდით ბრმა, ანუ წარმოიდგინე შავ ბნელოთახში ვიყავით და ესე ვაგნებდით ამ პრინციპებს. შესაძლოა პრინციპები ახლა უკვე ციგნებია მოამრავი დაწერილი და იგივე პრინციპებია. ცხადია რომ რაღაც, ანუ 100% იგივე პრინციპები არ არის high-tech სტარტაპში და ჩვეულებრივ ბიზნესში, რომელსაც თქვენ აკეთებთ,
მაგრამ მინდა ვთქვა რომ 70% მაინც არის კვეთა. ანუ ის პრინციპები data driven რაც ქვია, ხო? ანუ მონაცემებზე დაყრდნობილი განვითარება სტარტაპის მაინც რელევანტური იქნება თქვენთვის. Და იმედია მოგეწონებათ და იმედია რაღაცებს სხვანაირად დაიწყებთ გაკეთებას, იმიტომ რომ ეს არის პირველი სწავლების პრინციპი, ხო? რაღაცა ვისწავლეთ, თუ სხვანაირად ვაკეთებთ რაღაცას, ან ახლ სხვანაირად ვაკეთებთ, ან რაღაცას რაც ადრე ვაკეთებდით, აღარ ვაკეთებთ, იმიტომ რაღაცა ვისწავლეთ და უიცი რა და არასწორად ვაკეთებდით. ეს იქნება ჩვენთვის აი ეს ინდიკატორი, ერთ-ერთი KPI, კარგად ჩავატარე ეს კურსი თუ არა. Და მეორე მომავალში რომ დაგიკავშირდებით, გითხავთ ხოლმე, იცით რა, აბა სხვანაირად აკეთებთ რამე ეს. Რაც შეეხება ახლა მეწარმეობას, ხო? აი საშინლად არ მეყვარს ეს სიტყვა მეწარმეობა, იმიტომ რომ ქართულში საერთოდ არ ასახავს იმას, რაც არის ეს სინამდვილეში, იმიტომ რომ მეწარმეობა რაღაც წარმოიდგენ წარმოებას, რო ხო, წარმოებასთან არ დაკავშირებს, არ საერთოდ არ არის წარმოებასთან. ცხადი entrepreneurs რო ეძახიან ეს ცოტა რაღაც გაფრანჭული სიტყვა მეჩვენება და რაღაც არ მიყვარს ხოლმე, ამიტომ მე დაგიძახებთ ხოლმე ასეთი მარტივი ინგლისური სიტყვით, რომლის ახლა თუ აზრე არ გესმით, ახლა მინდა აგიხსნათ, founder-ი. Founder-ი ნიშნავს დამფუძნებელი კომპანიის, ანუ თქვენ ახლა იმ ეტაპზე ხართ, როცა უკვე ან დამფუძნებული გაქვთ, ხო, რაღაცა ზოგს, მაგრამ უმრავლესობა უყურებთ და ფიქრობთ ახლა ბიზნესი გამოვა აქედან თუ არა. და საერთოდ რაღაცა უნდა ვისწავლო, რომ გამოვიდეს, ხო? და ხართ founder-ები. ამის ქართული სიტყვა რაღაც ძალიან კარგად მეგონი არის, რომ დამფუძნებელი რაღაც ცოტა ისეთია, ხო? ის დამფუძნებელი და ინგლისურად რომ founders რო ეძახიან, ეს ნიშნავს, რომ სტარტაპის დამფუძნებელი და ყველაფერი გასაგებია. ეხლა მე მინდა დავიწყო კონტენტით, ანუ ჩვეულებრივ რასაც ვაპირებდი, თქვენ პირველი არის გზა. აი მონახაზი გავაკეთო, რა გელი წინ. დაგჭირდება თქვენ mindset-ის შეცვლა იმისათვის, რომ სწორად აკეთოთ ეს საქმე. არ ვიცი მზად ახარ თუ არ ახარ, გამოჩდება ალბათ, ხო? ბოლო დღე რო დავკარგავთ უკვე, რა ქვია, აღარივლით, ზოგი აღარივლის, ზოგი აღარ იქნება დაინტერესებული, ალბათ გამოჩდება, ხო? ის შეიძლება არ არის მზად mindset-ისთვის, ან თვლის თუ არ არის საჭირო. მოგეთ ნახოთ რომ როგორ წავა და ახლა მინდა აი მონახაზეთ კიდე ერთ პრეზენტაციას გაგიშეერებთ და ვილაპარაკოთ რა გველოდება წინ და ვართ ამისათვის თუ არა. ანუ მზად. Თუ ვერ ხედავთ ჩემ ეკრანს, რომელიც გაგიშერეთ, ვიწყო რა არის სტარტაპი, ხო? იმიტომ რომ ძალიან რა მე რა გეტყვით, რატო არის ეს მნიშვნელოვანი. სტარტაპის განმარტება რო ვიცოდეთ. სტარტაპი არის, ანუ კლასიკური ასეთი განმარტება, ხო, სტივენ ბლანკი იყო ასეთი თეორეტიკოსი, რომელმაც ისე რა ქვია, განმარტება გააკეთა. დროებითი ორგანიზაცია, ანუ ადამიანები შევიკრიბეთ, მეგობრები ან ადამიანები შევიკრიბეთ და ვეძებთ ჩვენი იდეიდან გამოვა თუ არა ბიზნესი. აი ეს არის ძალიან მარტივი განმარტება. ძალიან გავს კომპანიის განმარტებას. ან კომპიუტერ კომპანიის განმარტება არის, რომ ეს არის უკვე ორგანიზაცია, ხო? Permanent, ანუ რაღაც ჩამოყალიბებული ორგანიზაცია, რომელიც ფუნქცია არის, რომ ეს ბიზნეს მოდელი, რომელიც სტარტაპმა იპოვა, ხო? შეასრულოს. შესაბამისად, ჩვენ ვიწყებთ სტარტაპით, ვეძებთ ჯერ გამოვა თუ არა ბიზნესი და მერე რაღაც მომენტში გადავდივართ და ვხვდებით ბიზნესი. არსებობს სხვადასხვა ტიპის სტარტაპები. ზოგი ახლა ბევრი ის მიდის ხოლმე რაღაც მსჯელობა ამაზე, არის თუ არა მცირე ბიზნესი სტარტაპი და თუ რაღაც აქსესუარებს ვაკეთებ თუ არა სტარტაპი და არა, მე უფრო მარტივად მომწონს ამის გადაჭრა. ანუ ყველაფერი არის სტარტაპი, რაც დამწყები ორგანიზაცია, უბრალოდ სხვადასხვა ტიპის სტარტაპები არსებობს. ერთი ტიპის სტარტაპი არსებობს, რომელიც არის MSME თქვია, ანუ მცირე პატარა და საშუალო ბიზნესი, მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნესი, რო გადავთავგნოთ ზუსტად, რომელსაც ეკუთვნით თქვენ ალბათ უმრავლესობა. მეორე კატეგორია არის აი ესეთი ტექნოლოგიური სტარტაპები, რასაც ქვია high growth
startup-ი ქვია კიმოც, რომელსაც ზრდა შეუძლია ძალიან სტრაფად. Და ესეთი სტარტაპები არის ხოლმე, რასაც ანუ გვესმის აი ჰოლივუდიდან და ტელევიზორში, რასაც უყურებთ ხოლმე. ეს არის SpaceX-ი, რა ვიცი, Uber-ი, Airbnb და ასე ტექნოლოგიებს დაყრდნობილი სტარტაპები. მეც აღარაფერს არ ვიტყვი, სხვადასხვა ტიპის კიდე არსებობს, სხვა ტიპის სტარტაპები, მაგრამ შემოვფარგლოთ აი ამ ორი მხოლოდ. Სტარტაპზე რომ ლაპარაკობთ, სტარტაპთან ერთად ყოველთვის დგება ასეთი პიროვნება, რომელსაც ქვია ინვესტორი. იმიტომ რომ ყოველთვის გჭირდება ჩვენ ფული, ვინმესგან თუ არ ვიღებთ ფულს, მაინც გჭირდება ფული და მაინც გჭირდება საკუთარი ფულის ჩადება, იმიტომ რომ ძალიან იშვიათია და თვითონ შეუძლებელია რომ ბიზნესი განავითარო ისე რომ საკუთარი რაღაც ინვესტიცია არ ჩადო. და ამიტომ ინვესტორი ყოველთვის გჭირდება. რაღო ზოგ ბიზნესისთვის ჩვენ ვართ ხოლოდ ინვესტორები, რაც პრინციპს ცუდი არ არის, ძალიან კაია. იმიტომ რომ სხვაზე არ ვარ დამოკიდებულები და უმრავლესობა ბიზნესებში არის outside ინვესტორი, რომელიც არის სხვადასხვა, რა ვიცი, ადამიანი, რომელსაც აქვს ფული და უნდა ამ ფულის დაბანდება და შესაძლოა მოგება უნდა ან ადამიანი, რომელიც ამას აკეთებს მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაც ახალგაზრდა ფაუნდერი რაღაც იმპულსი მიცეს თავიდან იმის იმედით, რომ ეს ახალგაზრდა ფაუნდერი გახდება ძალიან მაგარი პიროვნება. შესაბამისად, ვილაპარაკოთ ახლა ფაუნდერზე და ინვესტორზე, ხო? ერთი პატარა ფსიქოლოგიური ტესტი მინდა ჩაგეტაროთ. როგორ ფიქრობთ, აი ეს რომელია აქედან გამოსახველი ფაუნდერის და რომელია აქედან გამოსახველი ინვესტორის? ახლა მიკროფონები რო არ ჩართო და არაფერი კითხავთ, უბრალოდ ხელი აწიეთ, ვისაც გონიათ, რომ მგელი არის ფაუნდერი და ცხენი არის ისე რა, ინვესტორი. უბრალოდ ხელის აწევის ისა ფიზიკურად კი არა, ის უნდა გქონდეთ, მე მგონი, ელექტრონულად საშუალება ხელის აწევით. ანუ მგელი ინვესტორი, მგელი ფაუნდერი, ცხენი ინვესტორი. როგორ ფიქრობთ? ხელებს ვერ ხედავ. პირიქით, მგელი ინვესტორი, ცხენი ფაუნდერი. ხელებს მაინც ვერ ხედავ, ანუ ფიზიკურად აწეულ ხელებს ხედავ. ეკრანზე გასაგებია. კაი, უმრავლესობა ასე ფიქრობთ. ვინმე არის ისეთი, რომელიც ფიქრობს, რომ გელი ფაუნდერია და ცხენი ინვესტორი? თუ არის, მაშინ აგვიხსენით. ჩართეთ, unmute-ი გააკეთეთ და აგვიხსენით, რატო ფიქრობთ. არ არის. სინამდვილეში ესეა. გელი ასახავს ფაუნდერს და ცხენი ასახავს ინვესტორს, ახლა რატო? ფაუნდერი, დამახასიათებელი ნიშანი ფაუნდერის არის, რომ ჩვენ გვაქვს მიზანი, დასახული მიზანი, რაღაც მისია გვაქვს, ხო? აი გვინდა რომ ეს გავაკეთოთ და ამ მისიისკენ, მიზნისკენ მივისწრაფვით. აი რომ დააკვირდეთ თვალებისა და გელს, ხო? გელს აქვს, თვალები აქვს. ეს ნიშნავს, რომ იყურება, ანუ შესაბამისად გვერდებზეც ალბათ ხედავს, ეჭვი არ მეპარება, ხო? მაგრამ იყურება, ანუ ფოკუსირებულია. ცხენი, მეორე მხრივ, ცხენს თვალები აქვს. და ცხენი არის ძალიან თხილი ცხოველი. ცხენი რომ ირბის, ანუ უამრავი საფრთხეს ცხენს და შესაბამისად გვერდებზე იყურება, რომ არავინ არ შეჭამოს, არავინ არ, რა ქვია, რაღაც არ დაუშავოს. და ზუსტად ეს ასახავს ინვესტორის და ფაუნდერის განსხვავებას ინვესტორსა და ფაუნდერს შორის. ინვესტორი არის ძალიან ფრთხილი. ინვესტორის მთელი აზრი, მიუხედავად ის იმ ინვესტორისა, რომელსაც სარისკო კაპიტალის ინვესტორები არის ასეთი კატეგორია ინვესტორის, სარისკო კაპიტალი ხო თითქოს აქედან ჩანს, რომ რისკიანი ინვესტორი უნდა იყოს. მაინც ძალიან ფრთხილია. იმიტომ რომ ასეთი ინვესტორების ვებსაიტზე რო წახვიდეთ, ნახავთ თქვენ, რომ მაგათი კომუნიკაცია იმ ადამიანების მიმართ, ვინც ფულზდებს ამ სარისკო კაპიტალის ფონდებში, ხო, ფონდებში ნიშნავს, რომ ვიღაცა ფულზდებს და ესენი გან იმსა რა ქვია, გადაწყვეტავენ რომელ სტარტაპში ჩადონ ფული. კომუნიკაცია არის ისეთი, რომ თქვენ ჩვენთან თქვენი ფული უსაფრთხოთ არის, ანუ ამ ფულს არ დაკარგავთ.
შესაბამისად ენა, რომელზეც ლაპარაკობენ ფაუნდერები და ინვესტორები, ძალიან განსხვავდება. Და აქედან გამოდის პირველი პრობლემა ის, რომ ჩვენ რო ვიწყებთ ფულის მოპოვებას, ხო, როცა დაგჭირდება ფული ჩვენი იდეისთვის, მივდივართ ინვესტორთან და არაფერი არ გამოდის. Ინვესტორი ვერ გვიგებს. Და ფულს არ გვაძლევს. Igive ro gadatargnos sakutar biznes ramodenime maxsanet ro enterprise georgiashi gakt atarmo sakartveloshi gakt chetanili aplikatsia igive logika akats mushaobs am grantebze ro shegavt grantebits ase uqureben zustad tken aplikatsias rogorc investori ram shemtkhovashi ki es grantia da sheleba tsils arighebden tutsa megoni atarmo sakartveloshi igeben main tsils magram ინვესტორის მიდგომა არის საჭირო, იმიტომ რომ ბიზნესს უფრო მეტი შანსი რო ქონდეს გადარჩენის, ინვესტორის თვალით უნდა შეხედო ამ ბიზნესს და მერე მიხვდები თუ რაზე მაქვს ლაპარაკი. შესაბამისად, ენა, რომელზეც ლაპარაკობს ინვესტორი, არის რისკის ენა. ინვესტორის თავი არის, როცა გვისმენს ინვესტორი და ჩვენ პრეზენტაციას ვაკეთებთ, რომ გახვალთ ხო, აწარმოე დავუშვით, გახვედით ფინალში და აკეთებთ პრეზენტაციას თქვენი ბიზნეს გეგმის. Ikidan molodini auditoriidan aris ro tkveni laparakebt riskis enaze. Shesabamisat qvela riski rats aris tkveni startupis tsin unda achvenot ro es riski minimum gesmit ra riskebi arsebobs da maksimum itsit rogor unda sheamtsirot es riskebi. Ez aris molodini. Samtsukharot umravlesoba founderebis kho gasakutrebit damtsqebi founderebis rotsa garakva gamotsdileba saertod ignors uketebt am riskebs. Ну натуралურია ჩვენთვის ეს ბუნებრივია. ჩვენი მისია არის რომ აი ყველანაირად აი მიზანს მივახციოთ. Და რისკები რომელიც გვერდებიდან არის ხო, ისე ფოკუსირებული არა ვართ ამ რისკებზე. Და აქედან მოდის ყველა დიდი პრობლემები, რატო ვერ ვაგებინებთ, რატო ვერ ვიგებთ გრანტს, რატო ვერ ვიღებთ ფულს. Ანუ ჩვენი მისია, ასე ვთქვათ, როცა გავდივართ ეს პროექტი გაგვაქვს გრანტებზე. Ro storytelling-ი გაგიგეთ ხო, რა როგორი მნიშვნელოვანია ხო და ეს storytelling-ი უნდა გავაკეთოთ, მაგრამ storytelling-ის აზრი უნდა იყოს, რომ ჩვენ გვესმის, რა ეს რისკი, ეს რისკი, ეს რისკი, ეს რისკი არსებობს და რას გავაკეთოთ, რომ ამ რისკის მინიმიზაცია გავაკეთოთ. და არა რომ იცით რა, აი ახლა ჩვენ მოგვეცით ფული, ამას გავაკეთებთ. რისკებზე უნდა იყოს ფოკუსი. შესაბამისად, სამბავშო ბაღიდან დაწყებული სკოლაში მშობლებიც ხო, ყველა გვიყენებს ჩარჩოებს, ყველა გვიყენებს წესებს. Და ზოგი მე რაღაც დროს მე კარგავს ამას, ამ კრეატიულობას. მაგრამ ეს კრეატიულობა აღდგენა შეიძლება ამის, როცა შესაბამის სფეროში მოხდები. Და მე ვიცნობდი ადამიანებს, რომლებიც თვითონ process people იყო თავისით, მაგრამ მე რომ მოხდა ამ სფეროში მიხვდა რომ იცით რა მე პროცესი ან ორივე ვარ ან ისა ვარ არ ყოფილიო მე პროცეს ადამიანი. და ამიტომ არის გუნდი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გუნდისთვის გვჭირდება სხვადასხვა კვალიფიკაცია, სხვადასხვა skill set-ი და ეს რამოდენიმე არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა დაუბრუნდეთ ჩვენ პრეზენტაციას. ანუ ინვესტორები რო უყურებენ, აქედან მოდი ზუსტად რომ ინვესტორები რო უყურებენ ჩვენ იდეას რო აფასებენ. აფასებენ რისკს, რადგან რისკის ენაზე ლაპარაკობენ, რისკებია მაგათ თავში. Და შესაბამისად არის ხოლმე როგორც წესი ასეთი კრიტერიუმები: გუნდი, ერთი, ბაზარი, დრო, ტაიმინგი, რომელიც გამოიხატება, ანუ დრო ძალიან ძნელია გაზომო, სწორია დრო თუ არა ამ იდეისთვის. როგორც წესი ეს გამოიხატება ტრაქშენში. ტრაქშენი ნიშნავს შეგიძლია მარტივადგან მოგდის გაყიდვები თუ არა, მოდის თუ არა ხალხი, ინტერესდება თუ არა ხალხი, რომელიც ქვია ტრაქშენი. კონკურენტუნარიანობა და პროდუქტი ტექნოლოგია, ხო, აი ამ ხუთ კრიტერიუმს უყურებენ. დაახლოებით ასეთივე ხუთ კრიტერიუმს შეხედავენ თქვენ რო გახვალთ პრეზენტაციას გააკეთებთ აწარმოე საქართველოსში. დაახლოებით, ახლა ტექნოლოგია არ იქნება იქ, მაგრამ ეს დანიშნული რისკები მაინც დარჩა. და შესაბამისად მაგათვის არის ეს გუნდის რისკი პირველი, ანუ ეს გუნდი დარჩება თუ დაიშლება ხვალ.
იმიტომ რომ ეს გუნდი ფაუნდერი რო ხარ და სტარტაპში რო მუშაობ, ძალიან ფაქტობრივად პარტნიორია, ცხოვრების პარტნიორი ხდება შენთვის და ძალიან ბევრ დროს ატარებთ ერთად და ძალიან მნიშვნელოვანი ვარ დაიშალო და არ მოკლათ ერთმანეთ ხო მეორე დღეს. ეს არის მნიშვნელოვანი და მეორე მნიშვნელოვანი კომპეტენციებს ფარავს თუ არა იმ კომპეტენციებს, რაც ამ ეტაპზე ჭირდება ამ სტარტაპს. ეს კომპეტენციები იცვლება, გააჩნია ეტაპს, მაგრამ მნიშვნელოვანია ეს ეტაპი. ბაზრის რისკი, შესაბამისად, დიდი არის თუ არა საკმარისად ბაზარი, ჩვენთვის რო საინტერესო იყოს. დროს რისკი, ძალიან ბევრი სტარტაპი, დროს გამო, შვენიერი იყო სტარტაპი, შვენიერი იყო იდეა, შვენიერი იყო ფაუნდერები, მაგრამ არაფერი არ გამოუვიდათ. იმიტომ დრო იყო არასწორი. კონკურენტებთან რა აქვს განსხვავებული? და პროდუქტი ტექნოლოგია, ხო? აქ თუ აქსესუარებზე არ ლაპარაკი, აქსესუარებზეც არის, ხო? რა არის განსხვავებული? ხო და უკვე ვილაპარაკეთ ჩვენ იმაზე, რომ სხვადასხვა ენაზე ვილაპარაკობთ, გარდა იმისა, რომ სხვადასხვა ენაზე ვილაპარაკობთ, ეს ფაქტორი გამოდის, რომ სხვადასხვა პლანეტიდან არიან ფაუნდერები და ინვესტორები. ახლა ამაზე რომ ვილაპარაკობთ ინვესტორებზე და ფაუნდერებზე, უნდა იცოდეთ, რომ არსებობს ცუდი ინვესტორი და კარგი ინვესტორი. და არსებობს ცუდი ფაუნდერი და კარგი ფაუნდერი. როგორც ეს ცუდი ნიშნავს, ისე კი არა, რომ ადამიანია ცუდი, არა, გამოცდილებას ნიშნავს. გამოცდილი ფაუნდერი, გამოცდილი ფაუნდერი, გამოცდილი ინვესტორი, გამოცდილი ინვესტორი. სამწუხაროდ, საქართველოში ძალიან ბევრი გამოცდილი ინვესტორი ყავს, ანუ ეს ნიშნავს ცუდი ინვესტორი და შესაბამისად ამის შედეგად ძალიან ხშირად შეიძლება მიიღოთ ისეთ შემოთავაზება ინვესტორისგან, რომელიც არ უნდა მიიღოთ. მაგალითად, რა ვიცი, 50% ბიზნესის კი, ჩავდა ფულ, მაგრამ 50% მინდა. ასეთი გამოცდილება, ასეთ წინადადება არ უნდა მიიღოთ, იმიტომ რომ თუ co-founder-ი არ გახდა ეს ინვესტორი. Co-founder-ი ნიშნავს, რომ დროს იმდენივე დროს უნდა უთმობდეს, რამდენ დროსაც თქვენ უთმობთ. ეს უკვე სხვა საქმეა. Co-founder-ი შემოვიდა, ფული შემოიტანა, ნორმალურია და მუშაობს ისევე, როგორც თქვენ მუშაობთ. შესაბამისად, ინვესტორები სხვა პლანეტიდან რადგან არიან, ჩვენ ამას ეგრევე ვიგრძნობთ ადრინდელ ეტაპზე, იმიტომ რომ ჩვენ პრეზენტაციას ვაკეთებთ, ანუ ინვესტორს უკეთებთ პრეზენტაციას, ლაპარაკობთ ჩვენ პროდუქტზე, ჩვენ რაც გვაქვს, ხო, აქსესორებს ვაკეთებთ, გვაქვს ეს რაღაც კანდაკებას გვაქვს და გვამაყობთ ამით და უცებ ხედავთ, რომ ინვესტორს საერთოდ არ აინტერესებს, რას ვაკეთებთ. ინვესტორს აინტერესებს მომხმარებლის პრობლემას თუ წვეთთ, ანუ ნამდვილ პრობლემას. და მე უფრო დაწვრილებით ვილაპარაკეთ რა შემთხვევაში პრობლემას რას ვეძახით თქვენ შემთხვევაში, მომხმარებლის პრობლემას. ისე ინვესტორს კიდე აინტერესებს ბიზნეს მოდელი, ხო? მომგებიანი იქნება ეს ბიზნესი თუ არა, ლოგიკურია. ესეთი მაგალითი მინდა მოგიყვანოთ, მაგალითებით ხშირად ვილაპარაკებ ხოლმე, იმიტომ რომ გასაგებია, ხო? დაუშვათ, ჩვენი იდეა არის ყავის კაფე რო გავხსნათ, ხო? რა ვიცი, აბაშიძეზე კაფე, რაღაც ახალი ტიპის კაფე უნდა გავხსნათ. სადაც, რა ვიცი, ნამცხრები იქნება, რაღაცები იქნება და gluten free ნამცხრები იქნება ფოკუსი, ხო? იმიტომ რომ gluten free რაღაც მოდური, რაღაცა ტრენდულია და ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც მართლა ვერ იტანს gluten-ს. ოდა ეს დავწერეთ ბიზნესის გეგმა, ვაპირებთ ინვესტორთან მისვლას და უცებ რაღაც მომენტში მეგობარს ველაპარაკები და მეგობარი გეუბნება, ვიცით რა, კაფეს თუ ხსნი, მიდი კოფე დელივერიც გააკეთე. შენი რამე ყავას მაინც ხო აკეთებ და რაც დაგჭება, იმას მიიტან ოფისებში, ხო? აიყვან კურიერს, დიდათ არაფერი არ დაგიჭირო, მიიტანო. უი, მაგარი იდეა, ხო? ჩავდე ჩვენ ბიზნეს გეგმაში, ესა, მოგება რაღაც გაიზარდა 50%-ით. თვლით რო ეხლა უეჭველი ფაიზაღი ეხლა ინვესტორში ამაში ჩადებს, შეგვაქებს კიდე ეს რა მოიფიქრეო. მიდივართ ინვესტორთან, ვაკეთებ თან პრეზენტაციას. თავდება ყველაფერი და ინვესტორი არ გვიბრუნებს არებს, აღარაფერ არ ველაპარაკება. გაგვთიშა Facebook-ზე დაგბლოკა, LinkedIn-ზე დაგბლოკა. მორჩა საფე. და გიკურს რატო? ეხლა ინვესტორის გადასახედი როგორია? ინვესტორი უყურებს ამას და ფიქრობს თუ ყავი, აი ესა კაფე, ანუ კაფეს ბაზარი ხო, როგორც ის opportunity თუ დიდია, ხო, ნორმალურია. მაშინ რატომ მიედმოედება ეს ფაუნდერი, ანუ რა თუნდა coffee delivery. თუ პატარა, ხო, coffee delivery 50% გახდება, პატარა თუა დიდი ვერ გახდება, ხო, ისე თუ რა საინტერესო იყოს ჩემთვის.
და ინვესტორის თავში ეს ორი არის სხვადასხვა ბიზნესი. Და რატო იცით? სხვადასხვა ბიზნესი არის იმიტომ რომ მომხარებელი რომელიც დადის კაფეში და მომხარებელი რომელიც უკვეთავს ოფისში ყავას ძალიან განსხვავებულია. Რაღაც გადაკვეთა არის ამ ორ მომხარებელს შორის, მაგრამ მცირე გადაკვეთა. Და შესაბამისად მომხარე ისე ინვესტორი რო ფიქრობს ამაზე რომ რაღაც მარკეტინგში, რეკლამებში ხონდა დაიხარჯოს რაღაც ნაწილი, რომ ეს კაფე, ისე ვქნათ, რა ქვია, შევატყობინოთ ამ კაფეზე და შესაბამისად coffee delivery-ზე ცალკე ფული უნდა დაიხარჯოს და რადგან ეს სხვადასხვა ბაზრის სეგმენტია, ორ მაგი ფული დაიხარჯება ამ მარკეტინგზე. შესაბამისად 50%-ით კი არ გაზრდის ამ opportunity-ს, პირიქით შეამცირებს. აი ეს არის დემონსტრაცია სხვადასხვა ენის, რომელზეც ლაპარაკობთ ფაუნდერები და ინვესტორები. შესაბამისად ერთი რაღაცა თუ დაიმახსოვრეთ და გამოიტანეთ მხოლოდ ერთი აი ამ პირველი სესიიდან დაიმახსოვრეთ რომ თქვენი პირველი ფუნქცია და მისია რაც არის სანამ დაიწყებთ რაღაცის კეთებას არის ის რომ იპოვოთ მოთხოვნა თქვენ პროდუქტზე თქვენ ან სერვისზე ხო რაც გაქვთ უნდა რაღაც ექსპერიმენტები ჩაატაროთ რომ ნახოთ მოთხოვნა იქნება თუ არა ეს მოთხოვნის პონა არის დაახლოებით აი ჭას რო ბურღავენ ხოლმე ხო? რა ვიცი აგარაკზე აი ჭამოკ და ბურღილი გაბურღილი და ჭას რო ბურღავთ წყალი ანა მოასხავს ან არა. შესაბამისად ჩვენ უნდა ან გავაგრძელოთ ბურღვა ან მეორე ადგილას სადღაც გავბურღოთ და მეორე როცა წყალი ამოასხავს ეს ნიშნავს რომ მოთხოვნა ვიპოვეთ და მეორე უკვე ამ მოთხოვნაზე ვიწყებთ ბიზნესის შენებას. არც ისე მარტივი არის, იმიტომ რომ წყალი ასხავს ხო, სველები ვარ და ცუდღეში ვარ, მაგრამ ეს გაცილებით უფრო კაი პრობლემაა, ვიდრე ბურღო და წყალმა არ მოასხავს არასოდეს. რაც ყველაზე ხშირად ეს ხდება ხოლმე. ასე რომ ასე უნდა ვიმოქმედოთ. მოკლედ დეტალურად ვილაპარაკებთ ჩვენ ამაზე და სავარჯიშოები ზუსტად ამაზე იქნება აგებული, როგორ გავაკეთოთ ისე რომ ესე არ მოხდეს, რომ იცით რა, რაღაცას ვაკეთებ და მე არ იყიდებო. აი ზუსტად ეს იყო ასეთი, არ ვიცი, ფილმი ნანახი გაქვს თუ არა, Field of Dreams არის, Kevin Costner-ი თამაშობს მთავარ როლს და იქ არის ასეთი სიმღერა, If you build it they will come. აი ეს არის სამწუხაროდ ის, რაც ყუპავს უმრავლესობა ფაუნდერებს. უმრავლესობა ფაუნდერებს, ტექნიკურ, განსაკუთრებით ტექნიკურ ფაუნდერებს და განსაკუთრებით აი თქვენაირ ტიპის ფაუნდერებს იკეტებიან გარაჟში, ხო? მუშაობენ პროდუქტზე, როგორც Steve Jobs-ი და Apple Wozniak-ი რო აიყო, თქვენ ალბათ გაგახსენდებათ, რო რაღაცები, რაღაც იდეა გვაქვს, ჯერა ამისი ვიკეტებით, ვაკეთებთ რაღაცას, მე გამოვდივართ და იცით რა, არავინ არ ყიდულობს. ხო და ეს მიდგომა ლოგიკური იყო 30-40 წლის წინ დაახლოებით, იმიტომ რომ პროდუქტების კეთება არც ისე მარტივი იყო. იმისათვის რომ გაგვეკეთებინა რაღაც იმაზეც არ ამაკლა კომპიუტერებზე და რთულ პროდუქტზე, ხო, მარტივი პროდუქტის გაკეთებაც არც ისე მარტივი იყო. შესაბამისად იყო ლოგიკური, ისე რა ქვია, გზა. მაგრამ დრო შეიცვალა. ერთი ტექნოლოგიები შემოვიდნენ, მეორეც ერთი აი ეს ტექნოლოგიები რომ განვითარდნენ, სხვა სფეროებიც განავითარეს, ხო? 3D პრინტერები უკვე თითქმის ყველგან არის, სენსორები მიშოვება, ხო? სოფტმაც შეცვალა, იმიტომ რომ სოფტი რომ მოვიდა, სოფტი გაცილებით მარტივია რომ გააკეთო ვიდრე რაღაც პროდუქტები, software-ი და შესაბამისად მიდგომა შეიცვალა და მიდგომა გახდა აი ამ ადამიანს ერიკ რაიზი არის ციგნიც არსებობს ხოთ შორის გადათარგმნილია ქართულად lean startup methodology ქვია და მთელი ახალი მეთოდოლოგია გამოიგონა როგორ უნდა ვაკეთოთ ეს პროდუქტი ისე რომ გაგვეყიდოს ისე კი არა რომ უნდა ვიკეთებოდეთ არავის არ უნდა ველაპარაკებოდეს და ისე უკნათ რა ქვია მე დავიწყოთ გაყიდვები არამედ თავიდან უნდა ვაკეთებდეთ რაღაცებს რაც გაყიდვებთან დაკავშირებულია და ეს რაღაც არის მარკეტინგი ეს რაღაც არის პროდუქტ მარკეტინგი მარკეტინგზე აღმოაჩინე მე რომ საქართველოს თურმე არასწორი რაღაც მარკეტინგს რო ვეუბნები ხალხს გონიათ რეკლამა ან ადვერტაიზინგ რაც არის და მარკეტინგს ამ შემთხვევაში რაც როგორ მე რა გაგებით და ხმარობ არის არსებობს მარკეტინგის შეგვიძლია სამ ნაწილად დავყოთ ესე roughly ხო პროდუქტ მარკეტინგი მეორე ნაწილი lead generation-ი
ანუ ხალხს რო ვაცნობოთ, ვიცი რა, აი მე ვარსეობ, მე ასე რაღაც ამბობ. და მესამე ბრენდინგი. ჩვენ როგორც სტარტაპ ფაუნდერებს, აი ეს პროდუქტ მარკეტინგი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის თავიდან. უნდა დავიწყოთ დანარჩენი ყველაფერი და ფოკუსირება გავაკეთოთ პროდუქტ მარკეტინგზე. პროდუქტ მარკეტინგი ნიშნავს, რომ პროდუქტ დეველოპმენტთან რასაც ვაკეთებთ, ხო, აქსესუარებზე ვაკეთებთ, უნდა ვიცოდეთ, რომ მარკეტინგი ერთად უნდა ვაკეთოთ, მარკეტინგი და გაკეთება აქსესუარის. ეხლა გადავიდეთ რა როგორ ერთად, ხო? რას ნიშნავს ეს ერთად ვაკეთოთ? უფრო მარტივია ამის თქმა, ვიდრე გაკეთება სინამდვილეში. ანუ ერიკ რისმა თქვა, რომ ჯერ ერთი თქვა, რომ ფაუნდერებს ახასიათებს ასეთი რაღაცა. ფაუნდერები ვიძახით, რომ ჩვენ გვაქვს ვიჟენი, ხო? გაგიგია თქო, ალბათ სტარტაპ ვიჟენ, ფაუნდერ ვიჟენ. დღემდე შეგიძლიათ ამას მოისმინოთ, სხვა შორის ინვესტორებიც შეიძლება ზოგმა ინვესტორმაც გითხრათ, რომ ვიჟენი ძალიან მნიშვნელოვანია. სამწუხაროდ ეს ვიჟენი არის ძალიან overrated რაღაცა. ვიჟენი ნიშნავს, რომ ჩვენ ვიცით სად მივდივართ, ხო? და ყველაფერს ვაკეთებთ, რომ იქამდე მივიდეთ. მაგრამ სტატისტიკას, ციფრებს რო დავაკვირდეთ, აი ესეთ სტატისტიკას მოგიყვანთ, ხო, რომელიც რეალურ ციფრებზეა დაყრდნობილი. ალბათ იცით, რომ მხოლოდ 10% სტარტაპის გადარჩება ხოლმე, 90% კვდება. რაღაც გარკვეული წლების მომ ერთი წლიდან რაღაც პროცენტებად არის დაყოფილი, მაგრამ ჯამშია 90 კვდება, 10 გადარჩება. ამ 10-დან რაც გადარჩება 91% ამ სტარტაპების წარმატებას აღწევს ორიგინალურ იდეით არა, ანუ იმ იდეით რაც იწყებდა იმით არა. რამ ერთხელ მაინც შეცვლილი აქვს ეს იდეა. აი ეს ამ სტატისტიკას რო შეხედავთ, ნახავთ ამდენ სასაცილო ვიჟენზე რო გვაქვს ლაპარაკი, ხო? I have a vision, რო იტყვიან და მივდივართ. ანუ მთავარი არის, რომ ცხადია რაღაც ვიჟენი უნდა გქონდეს, მაგრამ მთავარია, რომ open minded ვიყოს და ვაღიაროთ, რომ ჩვენ აზე არა ვართ, სად მივდივართ, სად აღმოჩნდებით. შესაბამისად, ჩვენ უნდა ვაკეთოთ ექსპერიმენტები სწრაფად და იაფად, ბევრი რესურსი რო არ დაგვეხარჯოს, რომ ეს ვიჟენი გამოჩდეს და უკვე რეალური ვიჟენი იყოს და რეალურად სადაც მივალთ ის იყოს, რაც გვჭირდება ჩვენ. ხო და ამისათვის, რომ ეს აღმოვაჩინოთ, ამისათვის არის საჭირო, რომ რაღაც მარკეტინგული რაღაცები ვაკეთოთ პროდუქტის გაკეთებამდე ან გაკეთების დროს. ეს მარკეტინგული რაღაცა არის ძირითადად საუბარი მომხმარებელთან. და სწორად, საუბარი სწორად მომხმარებელთან. და სამწუხაროდ შედეგი არის, რომ აი ეს ძველი approach, ხო, build it and they will come, დღემდე შეგხვდებათ, რომ 99% ფაუნდერების აი ამ ძველი მოდელით მუშაობს. რატო? ეხლა ისმის კითხვა, ხო, რატო? ძალიან მარტივი მიზეზია ამის, რატო? და ეს მარტივი მიზეზი არის ის, რომ ამას ქვია path of least resistance. იმიტომ რომ ძირითადად ფაუნდერები არიან ტექნიკური ხალხი, sales and marketing-ის გამოცდილება ძალიან ცოტას აქვს, თითქმის არ არსებობს. ჩვენც რომ მოვყევით, ხო, რომ გისმენდით, ხო, ყველას გვინდოდა ბიზნეს გამოცდილება, ხო? ანუ ვიცით, რომ გვაკლია. შესაბამისად, ძნელია, მძიმეა ის და ჩვენ მივდივართ იმ გზით, რაც ვიცით კარგად. ვაკეთებთ პროდუქტს, მერე გამოვდივარ და მერე გვიკვირს რატო არ იყიდება. არადა ჩვენ და სხვანაირად ვაკეთებდით. ეხლა ვისაც აქვს გაყიდვების და მარკეტინგის გამოცდილება, სულაც არ ნიშნავს, რომ ისიც მიახდოს წარმატებას, იმიტომ რომ აქ ვინც sales და მარკეტინგი იცის, მაინც და მაინც არ იცის როგორ უნდა ელაპარაკოს მოხმარებელს. იცის რომ უნდა ელაპარაკოს მოხმარებელს, მაგრამ თლად კარგად არ აქვს ეს ათვისებული. და მაგალითს მოგიყვანთ, ხო? ჰენრი ფორდმა თქვა თავის დროზე, რომ იცით რა, რომ ვიღაცა მუთხრა, ისა კითხეო, რომ შენ ელაპარაკე მოხმარებელს და ჰენრი ფორდმა უპასუხა, იცი რა, მოხმარებისთვის რომ მეკითხაო რა უნდათო, ისინი მეტყოდნენ, რომ სტრაფი ცხენები გვინდაო. აი ეს არის ძალიან მაგარი მომენტი, იმიტომ რომ ერთი მხრივ აი ეს არის ამაში იმალება ზუსტად ცოდნა როგორ უნდა ელაპარაკო მოხმარებელს. მოხმარებელთან კი არ უნდა მიდიოდე და ეკითხებოდე, იცი რა, რა გინდა. რომ მოხმარებელი და ადამიანი საერთოდ ძალიან გვიჭირს მომავლის, ისე რა ქვია, დანახვა, ხო? ჩვენ ვართ შეზღუდული ჩვენი ფანტაზიით, ზოგს აქვს ეს ფანტაზია, ზოგს არ აქვს, უმრავლესობას არ აქვს, მაინც და მაინც განვითარებული. და შესაბამისად მოხმარელი გვეტყვის, იცი რა, ცხენია, ხო? წარმოიდგინე, მანქანა არ იცის რა არის და გეტყვის, რომ სტრაფი ცხენი მინდა, ცხადია.
მაგის ფანტაზია ამით შემოისაზღვრება. Ვერ წარმოიდგეს, რომ მანქანა შეიძლება გაკეთდეს. Sinamdvelashi, an meore gza are ukve, sheleba asati kitqva dausva, mara mere interpretatsia unda uketebde store interpretatsias pasuxs. Sinamdvelashi ras gveubneba mokhvarebeli ekhla amit. Ro gveubneba ro chven gvinda strafi tsxeni. Mokhvarebeli gveubneba amit ro me minda upro strafat mividet A tsertilidan B tsertilamde. Oda es unda davinakhot a es ro es gvitkhra. The merits are with it, the design is out of the way, the mankan is racket is and rami, ragatis, ras, solution is not, but as trapped me was a certil than be certilant. Hoda, ISR is artis and martivia, and shares, it was martivia, mar artis and martivia, damas, a mutsunit, chen, ragats gargo, dross, rovistalo, trogorella parco, mohorable, trogorikit hobitaus, trogoriar dausot. Echla is well a ferry, taushat. Vici sales and marketing, it also vici trogor well aparacot monharables. Either tiragats at Geba, Chen, Xaze, negatiuri, rats the anguish list. Eskider tiragats are resources as it termini confirmation bias. Confirmation bias head out Chen, old re, Facebook Shiro Chef Duart, as political party beer to answer to Agrian Holme. Memarchaneb, memarchanebi, and a chen guac ragazza, ragazis gujera, chen, the zitat at home, raules of gujera, ragazista, informatius rovizi ept holme, ragazza rosemen, chen ushot, urshim holotim informatius romans gwimt with sepsamis, resit gujera. Zan ishuiat, zan gujers informatis mosmena, ganalizeber, omelts, mamas shelba dagus rios, ho, rasilis gujera. I zustat esaris es guidgeba tsin mere. Imitom rom kargi kargat kvitkho tken kitkva ro dasvit. Chveni produktia, chven gviqvars, chveni chven vart kho shemknelebi es produkti rats shevkvenit ari chveni bavshvi sinavdveshi kho, rogorc bavshvi, anu baby ari. Shesamavisat tsarmoidgenet akla ori tvis bavshvi gvijeravs khelshi da vigatsa gveubneba, itsi rat dadeki da mokhvarebels elaparake. The Monharebeli, შეიძლება ამ მონხარებელმა დანა უცებ ამოიღოს და ეს ბავშვი მოგვიკლას. ო? ხო ძალიან საკეთოა ეს. Და ზუსტად ეს არის, იმიტომ რომ ეს იდეით რომ ან რო ველაპარაკეთ მონხარებელს ძალიან დიდი საშიშროება იმის რომ მიხვდებით, იცი რა, რასაც ვაკეთებ, არასდროს ვაკეთებ. Და შეიძლება რაღაც სხვა უნდა ვაკეთოთ სინამდვილეში. Და ეს confirmation bias-ი რაც გვიზის თავში ყველანაირად ცდილობს რომ რასაც გვეუბნება მონხარებელი ცდილობს რომ გითხრას რომ იცით რა არ ღირს ამის გაკეთება არ მჭირდება არ დამჭირდება მაგრამ ჩვენ confirmation bias გვეუბნება იცით რა დაჭირდება და ძალიან კარგი მაგალითი მინდა მოგიყვეთ ამის რაღაც მომენტ ამას რომ დავამთავრებ მე მოგიყვებით კარგ მაგალითს ამის როგორ ხდება ეს როგორ ველაპარაკეთ მონხარებელს და ვეძებთ We are desperate, and we are desperate. I am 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 desperate. I და მერე მინდა ის თქვენი იდეები, რაზეც მუშაობთ, უკვე ცოტა ახლი იმის გათვალისწინებით, რაც გითხარით, მინდა ახალი იმით ერთწუთიანი პრეზენტაცია გამიგეთო თქვენი იდეების. Ანუ პროცესი ამის არის ასეთი. Ჩვენი, ხო, რაც ვაკეთებ. Პროცესი ძირითადად შეიძლება აღიწეროს ასეთი სიტყვებით. Ჰიპოთეზების შემოწმება. Hypothesis და ამიტომ საერთ სტარტაპობანა ხო სტარტაპი არის ძალიან გავს მეცნიერების პროცესს. მეტყვი მეცნიერებებშიც ასეთია ხო მეცნიერები რაღაც ჰიპოთეზა ჩამოყალიბდება და ვაკეთებ ექსპერიმენტს რომ დაამტკიცოთ ეს ჰიპოთეზა თორია თუ არ არის თორი. Და ძალიან გავს სტარტაპი, ანუ სტარტაპი ამ ეტაპზე არ არის ბიზნესი. Ეს მერე გახდება ბიზნესი. Სტარტაპი ამ ეტაპზე რაღაც საშუალოა მეცნიერებას და ბიზნეს შორის. და ისე რა ქვია, ხელოვნებას შორის. ხელოვნება და აი იმიტომ არის ეს creative ძალიან მნიშვნელოვანია რომ creative იყო. ძირითადად ჩვენ უნდა ვამოწმოთ ჰიპოთეზები და რაც უფრო მალე ბევრ ჰიპოთეზას შევამოწმოთ, სანამ ფული გაგვეთავდება და ენთუზიაზმი გაგვეთავდება, მით უფრო მეტი შანსია რომ მივახდოთ წარმატებას.
და ზუსტად ასე მინდა ახალი განმარტება მოგცეთ სტარტაპის, რომელიც ადრე გახსოთ ხო, რა განმარტება იყო, რაღაც კლასიკური. ახალი განმარტება სტარტაპის, რაც მინდა რომ დაიმახსოვროთ ესა, ადამიანთა ჯგუფი, რომელიც შეძლებს საკმარის რაოდენობის იტერაციების, აი ჰიპოთეზის შემოწმებას, ხო, იტერაცია ქვია. Შეძლებს საკმარისი რაოდენობა იტერაციების გაკეთებას, რომ აღმოაჩინოს ისე რა ქვია, დიმანდი, მოთხოვნა არის თუ არა, სანამ გაუთავდებოთ ფული ენთუზიაზმი. აი ესეთ კუთხით რო შეხედავთ თქვენ საქმეს, ძალიან გაგიადვილდებათ მერე მომავალში ამის ასეთ რაღაცების გაკეთება. იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ თქვენ გვაქვს გარკვეული ლიმიტირებული ზომის რესურსი, ფოკუსირება გაგიადვილდებათ და იცით, რომ თავარია ეს იტერაციები აკეთოთ. შესაბამისად, ამის შედეგად გამოდის, რომ ეს ვიჟენი და სტრატეგია არის overrated, იმიტომ რომ სტრატეგია ნიშნავს, რომ ჩვენ ვიცით იქ რომ მივდივართ. როგორც ეს ბიზნესში სტრატეგია არ ნიშნავს, ტაქტიკა ნაკლებად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ტაქტიკა არის როგორ მივიდე, ხო, იქამდე. ჩვენ შემთხვევაში ტაქტიკა უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს იტერაციები არის ტაქტიკა. და რაღაც მომენტში, ხო, ამ იტერაციების მერე უკვე გამოჩდება იმედია, ხო, გამოჩდება ეს სტრატეგია. უკვე ასზე ვიქნებით სად უნდა წავიდეთ და უკვე სტრატეგიას ექნება მნიშვნელობა უფრო მეტი, როგორც უნდა კონდეს. შესაბამისად, ჩვენ საწყის ეტაპზე უნდა ვაკეთოთ ძალიან ბევრი ჰიპოთეზა, ისე იტერაციები customer discovery-ის მხრივ. ანუ ჩვენი მომხმარებელი ვეძებოთ და რომ დავწმუნდეთ, რომ ის ნამდვილ პრობლემას წვეთ ამ მომხმარებლის და არა ის, რაც ჩვენ თავში ზის. ამ პროცესს თავიდან, ხო, სანამ სტარტაპი ვართ და გავხდებით ბიზნესი, ქვია ასეთ ტერმინი არის product market fit. Product market fit ნიშნავს პროდუქტი საჭიროა თუ არა ბაზრისთვის, ხო? აი ზუსტად მოთხოვნის ძებნაზე იყო ლაპარაკი, აი მოთხოვნა რომ ვიპოვეთ, ეს ნიშნავს რომ product market fit ვიპოვეთ. დავთმუნდით რომ საჭიროა და მე უკვე დავიწყოთ გაშენება. ხო და ეხლა product market fit ამ პირამიდას რო შევხედოთ, ხო, როგორც ასახულია აქ. აქვს ორი ნაწილი შესაბამისად. პირველი ნაწილი არის პროდუქტი ზემოთ, მეორე ნაწილი არის market, ბაზარი. აი ეს ტრადიციული build it and they will come რაც არის, ხო? ხალხი იწყებს ამ პირამიდის ზემოდან აშენებას, ხო? User interface-ზე, feature-ებზე, value propositions-ზე შეიძლება არა ამაზეც არ იმას, მაგრამ პროდუქტს აკეთებთ, ანუ ვაკეთებთ აქსესუარებს, ვაკეთებთ რაღაც ნამუშევრებს, ისე რომ არავის არ ველაპარაკებით. და სწორი მიდგომა ზუსტად აი ბოლოდან დაწყება. მოხმარებლის ვიპოვოთ ჩვენი მოხმარებელი, თან მოხმარებელი ისე კი არა რომ ყველა არის, იცი რა, ვინ არის მოხმარებელი ყველა. ვინ ან მოხმარებელი ვინ არის? ქალი 45-დან 60-მდე. ან რა ვიცი, მოხმარებელი არის, რა ვიცი, თბილისის რა ვიცი, მოსახლეობა, მოხუცების მოსახლეობა. მოხმარებელზე რო გვაქვს ლაპარაკი, აქ target customer-ი უნდა იყოს ისეთი ვიწრო სეგმენტი, რომ ჩვენ შეგვიძლია ექსპერიმენტების გაკეთება ამ ვიწრო სეგმენტში სწრაფად და იაფად. ანუ ეს ვიწრო სეგმენტი შეიძლება იყოს მაგალითად, რა ვიცი, ფალიაშვილის ქუჩა, მხოლოდ, ხო? რამდენი მოხმარებელი ცხოვრობს ფალიაშვილის ქუჩაზე? არც ისე ბევრი. ბოლოსდროს შეგვიძლია ფეხით მოვიაროთ და რაღაც დაველაპარაკოთ ყველას. შესაბამისად, ეს ვიწრო სეგმენტის იდენტიფიკაცია არის მნიშვნელოვანი. და მერე ამ ვიწრო სეგმენტში აღმოჩენა იმ unmet needs-ს ქვია, ხო? ის საჭიროება, რაც ძალიან კარგად არ ჩანს და რასაც არ უკმაყოფილებს სხვა არავინ. ჩვენ შეიძლება რაღაც აქსესუარი გავაკეთეთ, რომელიც რაღაც ისეთ მოსხობილობას უკმაყოფილებს, ფუნქციონალურს კი არა. როგორც ეს ეს ფსიქოლოგია იმასთან არის, რა ქვია, imaginary იმასთან არის დაკავშირებული, მაგრამ არ ნიშნავს, რომ პრობლემა არ არის. აი იმას უკმაყოფილებს და ჩვენ ეს აღმოვაჩინეთ და სხვები ვერ უკმაყოფილებენ ამას. აი ამას როგორც კი აღმოვაჩენთ, მე უკვე ვიწყებთ აი აქსესუარების გაკეთებას, როგორც უნდა ვაკეთოთ. ხო და აი ზედა ნაწილი ამას ქვია solution space. და ქვედა ნაწილი ქვია ამას ქვია problem space. და ჩვენი, ანუ ძირითადად შეცდომა გამოდის აი ფაუნდერებს, რომ ვიწყებთ ჩვენ solution space-ში. და მე უკეთეს შემთხვევაში მე პრობლემ სპეისზე ვიწყებთ იმას, რა ქვია, აღმოჩენას.
მაგრამ სწორი არა, აი პრობლემ სპეისიდან დაწყება არის სწორი და მაგალითი კიდე მინდა მოგიყვანოთ, რომელიც დემონსტრაციას გააკეთებს რატო? რატო არის ეს მნიშვნელოვანი? Იმიტომ არის ეს მნიშვნელოვანი, რომ აი 60-იან წლებში მაგალითად, ხო, მაგალითი NASA, American Space Agency, ხო, ჰქონდა ასეთ პრობლემა. კალამი, ჩვეულებრივი კალამი არ წერდა კოსმოსში. შესაბამისად, აი კოსმონავტებს უშვებდნენ კალამი რომ მიქონდათ ვერ წერდნენ რეფერს არა და ნუ კომპიუტერები მაშინ არ იყო პერსონალური კომპიუტერი და კალამით უწევდათ რაღაცების წერა. დაუძახეს თავის ერთ-ერთ subcontractors და დაუსვეს ასეთი ამოცანა. გჭირდება კალამი, რომელიც დაწერს კოსმოსში. კარგად მოусვენეთ კიდევ მას. ჩვენ გჭირდება კალამი, რომელიც დაწერს კოსმოსში. Როგორ ფიქრობთ, რა შეცდომა დაუშვა NASA-მ ამ წინადადებაში? ხო და ეს გზა, რაზეც ვილაპარაკეთ, ხო, customer journey, ანუ ჩვენი journey, founder journey რაც იყო, აი ესეთია. დაახლოებით, არ ვიცი, ჩვენ თუ არ გავადიდებ ახლა. კარგად ჩვენ თაქრად თუ რა ქვია თუ არა, მაგრამ ახლა მე რომ მკითხო, ეს უფრო ესეთია. ანუ ეს როგორც ესე არ არის, ანუ ესე არის ხოლმე. თავიდან გონია, უი რამაგრები ვართ, რაღაცას ვაკეთებთ, მე რაღაც ექსპერიმენტების კეთებას ვიწყებ და უი რა ის რა დავიწყეთ, რა უაზრობას, რაში ჩავყავი თავი, მე ისევ რაღაცას მივაგნებ, უცებ ენთუზიაზმი, ისე ავარდებო, მე ისევ რაღაც არასწორად წავა და მთავარია მივიდეთ აი product market fit, რასაც ქვია, ისე რომ არ დავკარგოთ ეს ენთუზიაზმი და ფული არ გაგვითავდეს. უფრო აკადემიურად მივუდგეთ, აი ასე გამოიყურება თქვენი ფასი, ხო? მაგათ სწორად თუ გავაკეთეთ ყველაფერი. იდეიდან დაწყებული, იდეა, კონცეფტი, მე რაღაც პატარა validation-ი გავაკეთეთ, დავთქვით რომ პრობლემა problem solution fit-ი არის, ანუ ნიშნავს რომ პრობლემა ნახეთ და solution-იც ალბათ იმუშავებს, მე უკვე commitment-ია, რაღაც კომპანიას ვაყალიბებ, მე მივიდივართ validation-ს ვაკეთე, product market fit-ი და მე უკვე ზრდა. ესეთია ჩვენი გზა და ახლა დგება ასეთი ხო აქ მე ამაზე მე ვილაპარაკებ. აქ დგება უკვე ასეთი კითხვა. გუნდი, ხო? აღარ გაგიშერებთ უკვე ეს, ანუ გაშერებს მორჩი და გუნდი მარტო ძალიან გაგვიჭირდება, ხო? ვილაპარაკეთ უკვე ამაზე და რა უნდა ვქნათ გუნდის მხრივ. ანუ რა არის მნიშვნელოვანი აქ? გუნდი გააჩნია რა ეტაპზე ვარ ჩვენი სტარტაპის იდეის, კომპეტენციები რაც დაგჭირდება იცვლება. ანუ უფრო ემატება და ემატება. და ამიტომ მარტო დაწყება it's okay. ეს რაღაც აი ხლა მომენტში თქვენ რო იწყებთ მარტო დაწყება მოსულა და ზუსტად ჯობია მარტო დაიწყოთ, ვიდრე არასწორი ადამიანი ადამიანთან, როგორც გუნდის რომელიც გუნდის წევრი იქნება. იმიტომ რომ დამიჯერეთ ეს კოფაუნდერობა არის იმიტომ ეძახიან პარტნიორს, ხო, ბიზნეს პარტნიორს, როგორც ცხოვრების პარტნიორი ყავს, ისეთივე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ეს არის ბიზნეს პარტნიორი. არსებობს საერთოდ რამოდენიმე გადაწყვეტილება ცხოვრებაში, რა ძალიან მართლა მნიშვნელოვანია და ეს აი ეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება თუ სწორად გავაკეთეთ, დანარჩენში შეგვიძლია სუშეცდომები დაუშვათ და მაინც ბოლოს ოკეი ვიქნებით. ანუ სუშეცდომები უშვათ, მაგრამ ეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება არის business partner-ის co-founder-ის შერჩევა. და ამიტომ არ ღირს, რა ვიცი, აი blind dating, tinder dating პრინციპით არ ღირს ამ პრინციპში. გუნდზე მინდა გიცხრა რაღაცები, ანუ გუნდში მნიშვნელოვანი არის MVP, ასეთი განმარტება, რა ვიცი, გაგონილი გაქვს თუ არა, minimal viable product ქვია, ხო, მინიმალური პროდუქტი, რითიც უკვე შეგიძლია რაღაც ექსპერიმენტების კეთება დაიწყო. და არის ასეთი ცნება MVT, minimal viable team, ანუ მინიმალური გუნდი, რომელსაც უკვე შესრულება შეიძლება ამ იდეის, ხო? ხო და ამ თქვენ და გადაწყვეტოთ MVT რა არის თქვენთვის, აი ეს minimal viable team. Minimal viable, ახლა გეტყვით კომპეტენციები რა უნდა შედიოდეს, ხო? ეს ყველაფერი რო აკეთებს. კომპეტენციები უნდა შედიოდეს ასეთი. ტრადიციულ სტარტაპებში, ხო, აი ტექნოლოგიურ სტარტაპებში, რასაც ვიძახი, ითვლებოდა ფორმულა იყო hacker plus hustler. Hacker-ი იყო ის ადამიანი, რომელიც კოდს წერს, ან პროდუქტს აკეთებს, თქვენ შემთხვევაში ადამიანი, რომელიც აი აქსესუარებს აკეთებს, ხო? ტექნიკური, ანუ ადამიანი, რომელიც იცის, როგორ უნდა გააკეთოს პროდუქტი. ეს არის hacker-ი.
და ჰასლერი არის ადამიანი, რომელიც ყიდის ამას. ეს ორი კომპეტენცია ყველა ვარიანტში გაგჭირდებათ ორივე. გაყიდვების და მარკეტინგის კომპეტენცია და გაკეთების კომპეტენცია. შეიძლება ეს ორი შეთავსდეს ერთ ადამიანში, პრობლემა არ არის. უბრალოდ უნდა fast learner იყო და აი თვისოთ აი ეს გაყიდვები და მარკეტინგი, რაც რა მიდგომაც არის საჭირო სტარტაპისთვის. ეხლა თანამედროვე ფორმულა ცოტა სხვანაირია. ამ hackers და hustlers ემატება კიდე hipsters-ი. ასე. Hipster-ი არის დიზაინი, user interface, user experience, product marketing specialist-ი. ოდა ეს სოფტმა შემოიღო ეს, მაგრამ არა მარტო სოფტისთვის არის, ხო? ანუ აქსესუარებისთვის და აი თქვენი პროდუქტებისთვის მნიშვნელოვანია დიზაინი. ესეც შესაძლებელია ცხადია, რომ ერთმა ადამიანმა შეითავსოს, მაგრამ რაღაც მომენტში დაგჭირდებათ ალბათ გაყოფა იმების უფრო გამოცდილი ადამიანების ნახვა. აი ეს სამი არის და ეს მეოთხე არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია მომხმარებელთან ლაპარაკი. და სწორი დასკვნების გამოტანა. აი ახლა იმედი მაქვს, რომ ამ ტრეინინგის ერთ-ერთი ის, რა ქვია, შედეგი რაც დაიდება, რომ თქვენ შეგეძლოთ სწორად დალაპარაკება მოხარებელთან, სწორად ლაპარაკი და სწორი დასკვნების გამოტანა. აი ეს კომპეტენციები დაგჭირდება თქვენ და ერთი რაღაცა გაითვალისწინეთ, რომ ამ ყველა hacker, hipster, hustler და hound რაც არის slash ემატება და hacker-ი ემატება და hacker-ი ამ მნიშვნელობით არის ახლა მეორე hacker-ი, იგულისხმება, რომ კრეატიული ადამიანი. ანუ ადამიანი, რომელიც პოულობს კრეატიულ რაღაცას, რომ hacking-ი გაუკეთოს იმას, რას სფეროს. ეს hacking-ი შეიძლება იყოს sales and marketing-ში, hacking-ი იყოს product development-ში, შეიძლება user interface-ში, logistics-ში, ხო? ნებისმიერ სფეროში სტარტაპ გჭირდება ადამიანი, რომელიც კრეატიულია და შეუძლია იპოვოს, რომ იაფად დიდი ბიუჯეტის გარეშე, იმიტომ რომ დიდი ბიუჯეტი არ გვექნება კიდე გაიხანი, გააკეთოს კარგად თავისი ფუნქცია. მაგალითად, ხო, Airbnb კარგად იცით, ხო, მაგათ ფაუნდერები იყვნენ, დიზაინერები ძირითადად და ერთი პროგრამისტი ყავდათ. მაგრამ თავიდან Airbnb-ს როცა არავინ არ იცნობდა და კონდათ ერთი პატარა საიტი, სადაც ეს ოთახებს ბინებს დებდნენ, ხო, ადამიანები. ვიღაცას ხომ უნდა გაეგო ამაზე. და მოიფიქრეს ასეთი ძალიან მაგარი ჰეკი. რა გააკეთეს თავისი თავარი კონკურენტი, რომელიც იყო კრეგლისტი, რომელიც დაახლოებით my market g-ის ანალოგია ამერიკაში და კრეგლისტს იმ ეტაპზე ჰქონდა რაღაც 40-50 მილიონი მომხარებელი. ტექნიკურად იპოვეს ესეთი ჰეკი, API ცხადია, არ ქონდა კრეგლისტს, ხო, მაგრამ იპოვეს, რომ ავტომატურად, ხო, ეს მაგეთ ლისტინგები, რასაც უდებდნენ ვებსაიტზე, ავტომატურად იდებოდა კრეგლისტზე, პროგრამადებდა. ეს ნიშნავს, რომ უფასოდ, ფაქტობრივად არაფერი არ დაუჭდათ, უფასოდ უცებ 30 მილიონიანი მომხარებელი გახდა მაგათი მომხარებელი. ანუ ეს ბინებს ვინც დებდნენ, ხო? უცე ბინებს დენდნენ Airbnb-ს, საიტზე კი არა, ვისაც, რა ვიცი, 100 მომხარებელი ყავდა, მხოლოდ 100 ჰიტი ქონდა დღეში. კრეგლისტზე იდებოდა. აი ესეთი ჰეკებზე უნდა იფიქროთ თავიდან და ესეთ ჰეკებზე ახლა ბიზნეს სკოლაში დამთავრებული სტუდენტი და რა ვიცი, პროცეს ადამიანი როგორ წესი ვერ მიაგნებს. ასეთი ჰეკები ახერხებათ ისეთ ადამიანებს, როგორც წლებიც ხართ თქვენ. კრეატიული ადამიანები. და ზუსტად ეს არის პლუსი სტარტაპის და ამის ხარჯზე უგებს ხოლმე სტარტაპი თავის კონკურენტებს და დიდ კომპანიებსაც, იმიტომ რომ ესეთ ჰეკებით აკეთებენ ხოლმე ისეთ რაღაცებს, რაც სხვა დიდ კომპანიას ბილიონები უჯდება, ხო? ესეთ რაღაცა სხვა დიდ კომპანია ვერ მოიფიქრებდა, ხო, Airbnb-მ გააკეთა. აი ამაზე უნდა ვიფიქროთ. ეხლა მოდით პატარა შესვენება გავაკეთოთ 10 წუთიანი. აწუთიანი შესვენება და მე მინდა რომ ვილაპარაკოთ კიდე იდეაზე, ერთი, რა ვიცი, 9:00 საათი, 15 წუთი 9:00 საათი, აი ამ იდეებზე და მე ფორმატს მოგცემ და არ ვიცი მოვასწრებ დღეს თუ არა, ან დრო შეიძლება დრო დაგჭირდებათ, აი ამ ფორმატით მინდა რომ თქვენი, რა ქვია, თქვენი იდეაზე მომიყვეთ ამ ფორმატით უბრალოდ და არა იმ ფორმატით როგორც მომიღევით მანამდე.
სხვანაირი გაცილებით სხვანაირი ფორმატი ექნება და აი აქ უკვე გვეწყება ჩვენ მაინდსეტის შეცვლაზე ვიწყებთ მუშაობას, რომ ჩვენ სხვანაირად დავინახოთ ეს პრობლემები. Ეხლა მინდა იდეაზე გავაკეთო ფოკუსირება, რომ ჩვენ ნებისმიერი სტარტაპის შემადგენელი სამი ნაწილი არის იდეა, გუნდი და პროდუქტი. Ან სერვისი. Ვიღაცას მიკროფონი აქვს ჩართული, რაღაც ხმაური ისმის. Idea, product, გუნდი. Არსებობს რაღაც კამათი, რომელი უფრო მნიშვნელოვანია. Მითხრობ, რომ უფრო მეტი ადამიანი თვლის, რომ გუნდია ყველაზე მნიშვნელოვანი. Მაგრამ სინამდვილეში ყველაზე მნიშვნელოვანი არის მეოთხე კომპონენტი, რომელიც არის შესრულება. Იმიტომ რომ მე იდეა, პროდუქტი და გუნდი მე ამ ყველაფერს შესრულება ჭირდება, რომ წარმატებას მივახციო და აი ეს შესრულება არის ყველაზე პრობლემატური. Მაგრამ შესრულებასთან დაკავშირებული არის გუნდი. შესაბამისად, რაც უფრო კარგი გუნდი გვაქვს, უფრო მეტი შანსები გვაქვს, რომ შევასრულოთ კარგად. Იდეა არის ალბათ ცალკე რო ავიღოთ ხო იდეა. Იდეა მაგალითად აი ჩვენ ვაკეთებთ აქსესუარებს, რომელიც, რა ვიცი, უნიკალურია, იმიტომ რომ სვაროვსკის იმიდან შუშისგან კეთდება, ხო მაგალითისთვის ვიძახე. ეს იდეა თავისთავად არაფერს არ წარმოადგენს, ფასი ამ იდეის არის თითქმის ნული. Იმიტომ რომ ამ იდეას აკლია ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტები, რაც შეიცავს ბაზრის, ანუ მოხვარებელს, ხო? ვისთვის ვაკეთებთ ამას? რა პრობლემას უხსნით ამ მოხვარებელს? რა პრობლემას უგვარებთ? და შეიძლება კიდე ბაზრის ზომაზე რამოდენიმე, მაგრამ ბაზრის ზომა დავტოვოთ, იმიტომ რომ ჩვენთვის ნაკლებად რეალისტურია. აი ეს ორ რაღაცას უნდა იცოთ: მოხვარებელი, რა პრობლემას უგვარებთ და compelling value proposition, ანუ რა სთავაზობთ მოხვარებელს ისეც, რომ რატო მიიღებს ჩვენ პროდუქტს. აი ესე როცა არის ფორმულირებული იდეა, უკვე იდეა ხდება გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი. იმისათვის რომ ისე გავაკეთოთ ფორმულირება ამ იდეის, ცხადია რომ ჩვენ დავიწყებთ იმედი მაქვს დღეიდან, ხო, აი ამის მერე რომ დავთავრებთ ამას ლაპარაკს, დავიწყებთ უკვე ასე ფორმულირებას იდეების, მაგრამ ამის ფორმულირებას გავაგრძელებთ ყოველ დღე, რომ შეხვდებით და შესაბამისად დახვეწაზე იქნება საქმე. ეხლა ვილაპარაკოთ იდეებზე. იდეებზე ვილაპარაკოთ იმხრივ, რომ როგორ რა არის კარგი იდეა, რა არის არც ისე კაი იდეა, როგორ უნდა მოგვივიდეს კარგი იდეა თავში. იდეაზე აქ უნდა ცოტა ზოგადად ვილაპარაკო, ანუ არ უნდა შემოვიფარგლოთ ჩვენი, ანუ craft related იდეებით. ვილაპარაკოთ ზოგადად. და მე აღმოაჩენ რატო. იმიტომ რომ აქ ცხადია, რომ ჩვენ რაღაცას თუ ვაკეთებთ მარტივს, ჩვენ რაც უფრო მარტივ რაღაცას ვაკეთებთ, მით უფრო მეტი კონკურენცია გვაქვს. იგივე აწარმოე საქართველოს რო შევხედოთ, ხო, 25000 აპლიკაცია, წარმოიდგინე ჩვენ შევიტანთ აპლიკაცია, არ ვიცი რამდენს მიცემენ ფულს ამის შედეგად, მე ეჭვი მაქვს, რომ ბევრი არ იქნება, სადაც 1% მაინც თუ იქნება, ისიც უკვე, ანუ 1% 25000-ის არის 250, ხო, ეჭვი მეპარებო, რომ 250-ის ბიუჯეტი კონდეთ, მაგრამ ну, в любом случае, чартолт, что 1%-ია. Ну, დიდი კონკურენცია გვაქვს. შესაბამისად, იქ თუ ვაკეთებთ რაღაც აქსესუარს, დიდი შანსი არის, რომ ერთი მინიმუმ 25000-ში, ერთი, რა ვიცი, 5000 მაინც იქნება, რომელიც აქსესუარს აკეთებს. სხვანა ეს, ხო? მაგრამ მაინც აქსესუარია. შესაბამისად, უნდა ვიპოვოთ ისეთი რამე, რაც იმ ჟიურის, ხო, გადააწყვეტინებს, რომ იცით რა, ჩვენ ჯობია ჩვენ მოგცეს ეს ფული. იმიტომ რომ ჩვენ უფრო საინტერესო რაღაცას ვაკეთებთ. შესაბამისად, იდეას უნდა გქონდეს, რაღაცა უნდა ისეთი გქონდეს, რომ განსხვავდებოდეს სხვებისგან. მაგრამ შეიძლება ეს იყოს. ანუ საიდან
ჯერ ცოტა უკან წავედე და აი საიდან მოგდის თავში კარგი იდეები, საინტერესო იდეები. პირველი, ალბათ ყველაზე მაღლა ხო ზემოთ რაც არის, როგორც წესი საინტერესო იდეები მოგდის თუ ჩვენ საინტერესო ცხოვრებას ვეწევით. Ну. Საინტერესო ცხოვრებას თუ ვეწევით და ყოველთვის ცხოვრებაში გვაინტერესებს, ანუ რაღაცეები და რაც თავარია, ფართო ინტერესების სფეროები გვაქვს, ანუ არ გვაინტერესებს კერძო კონკრეტული რაღაც და არ შემოვიფარგლებით, მაშინ უფრო დიდი შანსია, რომ საინტერესო იდეა დაგვიბადოს და უნიკალური იდეა დაგვიბადოს. ჩვენ თუ ძალიან კარგები ვართ რაღაც ვიტრო სფეროში, ესეც არ არის ცუდი, ხო? კაია. მაგრამ სავარაუდოდ კონკურენცია მაინც დიდი გვექნება. Ну, гас ერთი გამონაკლისეთ ალბათ თუ ძალიან ძალიან მაგრები ვართ ამ სფეროში. შესაბამისად პირველ 1%-ის თუ შევდივართ, ხო? შესაბამისად ეს არც ისე მარტივია, ხო, ძალიან მაგრები გავხდეთ რაღაც სფეროში, ვიტრო სფეროში. უფრო ალბათ makes sense, რომ აი ამ ბევრი ინტერესები რაც გვაქვს, რა თუ რაც უფრო მეტი ინტერესები გვაქვს, მით უფრო რაღაც უნიკალური გამოვიდეს გადაკვეთა ამ ინტერესების და რაღაც უნიკალური მოვიფიქროთ, რომელიც აი ამ ერთ სფეროში უნიკალურ value proposition-ს შექმნის. შესაბამისად, ინ საინტერესო ცხოვრება გვაინტერესებს, multiple hobbies რო გვაქვს, ეს პირველი გზა არის, პირველი ელემენტი იმისათვის, რომ დაგვებადოთ საინტერესო იდეა. ახლა უნივერსიტეტში რო ვასწავლი და მეწარმეობას ბიზნეს სკოლაში, ხო, ილიაში, ბიზნეს სკოლის პრობლემა ის არის, რომ მხოლოდ ბიზნეს სკოლის სტუდენტებია ამ მეწარმეობის კურსში და რაც არ არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ფანტაზია ბიზნეს სკოლის სტუდენტებს რაღაც შემოიფარგლება რაღაც სფეროთი. ძალიან ცოტა სწავლობს ბიზნეს სკოლაში ისეთი, რომელიც დაუშვა თუნდაც ხელოვნების ბეკგრაუნდი აქვს, ან თუნდაც რაღაც არასტანდარტული დიზაინერული ბეკგრაუნდი აქვს, ან თუნდაც ტექნიკური ბეკგრაუნდი. და შესაბამისად ყოველ სემესტრში ხედავ, რომ იდეები არის დაახლოებით ერთნაირი იდეები. არადა ვიცი, რომ კოპირებას არ აკეთებენ ერთმანეთის იდეების, იმიტომ რომ აკრძალული მაგ და ნუ სხვანაირად აფორმულირებენ, მაინც ჩანს ახლა პლაგიატი როცა არის და უბრალოდ აზროვნება მაგათი მიმდინარეობს ერთი იმით, რა ქვია, ერთი გზით. შესაბამისად სტუდენტებში, უნივერსიტეტებში ეს არ არის ისეთი უნიკალური პრობლემა. But business scholar რო არ იყოს და სხვა ფაკულტეტი იყოს, იქაც თავის პრობლემები იქნება. ანუ ყველაზე საინტერესოა, როცა სხვადასხვა კვეთით ანუ სტუდენტები არიან, რა ვიცი, ერთი business school-დან მეორე დიზაინერი, მესამე პროგრამისტი, მეოთხე ხელოვნების სფეროდან და ეს diversity რაც შემოდის, ხო, diversity of thought, რასაც ქვია, იბადება საინტერესო იდეები ამის შედეგად. თორე ისე სტუდენტებში, როგორც წესი სტუდენტურ კომპეტიშენებში არის ხოლმე, ანუ პრობლემებზე რაზე მუშაობენ, ხო, გადაწყვეტავენ, რა ვიცი, პიცას პრობლემას, ტინდერის პრობლემ, როგორ გამომჯობოსოთ ჩვენი ტინდერ ექსპერიენსი, ან პიცა დელივერის ექსპერიენსი, ან ფრაიდეი ნაით, ხო, სადმე რო გავიდეთ ექსპერიენსი და ასე სხვათ მაინდომენ საინტერესო პრობლემები არ არის. ეხლა მინდა ფრეიმვორკი ვით მოგცეთ რაღაცა, აი რაღაც ფრეიმვორკი ვით, როგორ რას უნდა უყუროთ, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება საინტერესო იდეა რომ მოვიდეს. პირველი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ის რასაც ამ ინდუსტრიაში ეძახიან founder market fit. Founder market fit კიდე სხვა ტერმინია, ასეთი domain expertise ქვია. ანუ იმ სფეროში, სადაც თქვენ ბიზნესის გაკეთებას აპირებთ, ხო, ამ იდეის გარდაქმნათ ბიზნესად, უნდა კონდეთ რაღაცა, რაც ხებს არ აქვთ. ეს რაღაცა ნიშნავს, რომ ეს გამოცდილება. ხო? თქვენ თუ, რა ვიცი, ლოჯისტიკაში მუშაობდით 10 წელი, თქვენ ალბათ გაქვთ ისეთი რაღაცა, რაც ხებს არ აქვთ. შესაბამისად, რაღაცებს ისეც დაინახოთ, რაც ხები ვერ დაინახავენ. შესაბამისად, founder market ტიპისთვის მნიშვნელოვანია ეს სფერო, რაღაც სფეროს გამოცდილება. რო გადავხედოთ ჩვენ founder-ებს, founder-ების და არქეტიპად დავყოთ, ხო, founder-ები. ალბათ სხვადასხვანაირ რაღაცებს უნდა აქცევდნენ, გააჩინე როგორი ტიპის ფაუნდერი ვართ, ხო? თქვენც რო გაკვირდებით, თქვენ ცოტა ანუ ერთგვაროვანი, ანუ გასხვავდებით. მაგალითად, უფრო ახალგაზრდა ფაუნდერები ალბათ უნდა ეძებნენ ისეთ პრობლემებს, სადაც ბაზრის რისკია.
ანუ გაურკვეველია ეს ბაზარი დიდია თუ არ არის დიდი და არსებობს საერთოდ თუ არ არსებობს, ხო? ეს ახალგაზრდებისთვის კარგია, იმიტომ რომ როგორც წესი ახალგაზრდა ფაუნდერები როცა არიან ბაზარი, რომელსაც ისინი ხედავენ, გონიათ რომ ბაზარია, მაგრამ სხვები ვერ ხედავენ, შეიძლება მომავლის დიდი შანსია, რომ მომავლის ბაზარი იყოს. იმიტომ რომ ეს ბევრი ახალგაზრდები მერე რო იზრდებიან, მერე ნელ-ნელა ის ბაზარი, რომელიც არ არის ბაზარი, უკვე ხდება ბაზარი. საინტერესო, ხო? უამრავი მაგალითები გვაქვს ამის Snapchat-იდან დაწყებული Facebook-ი, ხო? Facebook-ი რო შეგექმნა, უნდა ყოფილიყავი მომხმარებელი Facebook-ის. როგორც იყო ზუკერბერგი, ხო? ზუკერბერგი შექმნა ფაქტობრივად თავისთვის ეს ის და სხვებისთვის, მაგისნაირი სტუდენტებისთვის. მე რა აღმოჩნდა, რომ იცი რა, ყველასთვის არის, იმიტომ რომ ყველანი გავიზარდა და გავხდით Facebook-ის მომხმარებლები. თუ უფრო ხანში შესული ფაუნდერები ვართ, ალბათ უფრო ჯობია, რომ შესრულების რისკს შევხედოთ სერიოზულად, იმიტომ რომ შესრულების რისკი ნიშნავს, რომ სადღაც უკვე რაღაც გამოცდილება გვაქვს, კავშირები გვაქვს და შესრულების რისკი ჩვენთვის უფრო ნაკლები იქნება, ვიდრე სტუდენტისთვის, ახალი სტუდენტებისთვის, რომელიც გამოვიდა და დაამთავრა აკადემია. შარშან, ხო? მარკეტპლეისებზე რო არის ლაპარაკი, ხო, ლოკალ მარკეტპლეისზე რო ვილაპარაკოთ, ხო, იქ ალბათ უფრო ეფექტურობაზე, ანუ ვისაც ეხერხება ეს მაქსიმალურად ეფიციენსი გააკეთოს და ფინანსურად აზრი გამოიყვანოს ამ იდეიდან, ალბათ იმან უნდა შეხედოს ამ მოხარებლის პროდუქტებზე. თუ არის კონსიუმერისტის, ხო, პროდუქტები, რაც ჩვენ ფაქტორად გვაქვს, ხო, ბევრი იდეა რაც მოვისმინოთ, ჩვეულებრივ მოხარებლის სამოხარებლო პროდუქტია. აქ უკვე უნდა ვიყო ძალიან detail obsessive, ასე ვთქვა, დეტალებს უნდა ვაკვირდებოდეთ, იმიტომ რომ დეტალებში იმალება აქ ის, რაც ჩვენ გამოყოფს ჩვენ იდეას სხვებისგან. ძალიან უნდა ვერკვეოდეთ, ან თუ ახლა თუ ვერკვევით, უნდა სტრაფი ლერნერები გავხდეთ და გავერკვიოთ, როგორ ხდება consumer behavior, ან მოხარებელი როგორ იქცევა. მოხარებლის ქცევაში რა არის მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანია, მე მგონი, ყველასთვის, რაც იდეებს მოუსმინე, მოხარების ქცევა არის ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორი თქვენი იდეების. ეხლა განსხვავება რო იყოს ჩვენ იდეის შორის და ის დანარჩენი 25000-ის იდეის, რომელიც წარმოა საქართველოს შეერ შეტანილი, ყველაზე ალბათ მარტივი და ყველაზე ეფექტური საშუალება არის ტექნოლოგია. გამოვიყენოთ რამე ტექნოლოგია, რომელიც უფრო ეფექტურს გახდის ჩვენ იდეას. ეს ტექნოლოგია არ არის აუცილებლად სოფტი იყოს მაინც და მაინც, ხო? შეიძლება ისეთი ტექნოლოგია იყოს, რომელსაც გამოვიყენებ და ჩვენ პროდუქტს, აქსესუარს უფრო წარმატებულს გავხდით. შესაბამისად, ამისათვის წერ ტექნოლოგია რომ გამოვიყენოთ, უნდა ვერკვეოდეთ ტექნოლოგიაში, მაგრამ გარკვევა არ ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა რაღაც ვიცოდეთ ძალიან რაღაც დეტალებში ეს ტექნოლოგია. საკმარისია, როცა ანუ ზედაპირულად ვიცით, საიდან მიდის ეს ტექნოლოგიური პროგრესი. და შესაბამისად, ტექნოლოგიური როგორც არის ხელოვნური ინტელექტი, რომელიც ძალიან ბევრს ცვლის უკვე და ძალიან უფრო მეტს შეცვლის უახლოეს მომავალში, ჯობია რომ ვერკვეოდეთ, ხო, ყოველ შემთხვევაში ვიცოდეთ რა სფეროში როგორ გამოიყენება. იმიტომ რომ ბევრი იდეები, რასაც უყურებ და ბევრი ის მარტივი იდეები, თითქოს ტექნოლოგიამ მართლა ძალიან დიდი edge-ი მიცა. მეორე ფრეიმვორკის მეორე ნაწილი, ხო, უკვე ერთ-ერთი კითხვა იყო. სახელი დამოუწყდა, ახლა ვერ ხედავთ, მაგრამ კარ კითხვებს რო სვავდით და ეს იყო ლაპარაკი ფსიქოლოგიაზე, აი ეს ნიდ, ხო, საჭიროების შექმნაზე, ასე ვთქვათ, სინამდვილეში კარგად აღმოჩენაზე, ხო, საჭიროების. ანუ საჭიროების აღმოჩენა აი აღმოჩენა, რაც ძალიან ჭირდება ადამიანს, მაგრამ თვითონ არაა გააზრებული, რატო ჭირდება და როგორ ჭირდება და საერთოდ ჭირდება თუ არა, იმის აღმოჩენა და თანამედროვე ტექნოლოგიის გამოყენება, რომ ისე რა ქვია, მოიცილო intermediaries. ანუ ნაბიჯები, ხო, რაღაც საჭიროება არსებობს, ეს საჭიროება რომ დავაკმაყოფილოთ, რაღაც ნაბიჯები არის საჭირო.
და ტექნოლოგია ჩვენ გვაძლევს საშუალებას, ეს ნაბიჯები, რა ვიცი, ხუთის მაგივრად სამი დარჩეს ეს ნაბიჯები. Უკვე ეს რო გავაკეთოთ, ეს უკვე ნიშნავს, რომ იმ 25000-დან 25000-დან ჩვენ ტოპ 10-ში შევდივართ. Ანუ სხვა ვერ აკეთებს ამას. Კიდე ერთი ფრეიმვორკი, ასე ვთქვათ, unlock new supply. ასე ქვია, ხო? აი, რომ შევხედოთ ასე დიდ კომპანიებს, როგორც არის Facebook, Airbnb, Uber, აი ამ ყველა ამ კომპანიამ, Instacart-ი, ხო? ყველა ამ კომპანიამ რაღაც ახალი, თითქოს ახალი supply ნახა, ხო? Airbnb კონკურენტი არის მაგათი სასტუმროები და უცებ, ანუ სასტუმროები ხო იყო X რაღაც რაოდენობა სასტუმროებს, რომელიც იზრდებოდა, ხო? რაღაც აშენებდნენ ნელ-ნელა ახალ სასტუმროებს. უცებ Airbnb-მ აღმოაჩინა, რომ ბინებიც შეიძლება იყოს სასტუმროები. ფაქტიურად. ანუ unlocking-ი გაუკეთა ახალ supply-ს, რომელიც აი, იმიტომ გახდა ასეთი დიდი Airbnb. Uber-ი, ხო? იგივე ტაქსებზე იყო რაოდენობა ტაქსების ძალიან ძნელი იყო ამ ტაქსების მედალიონების აღება განვითარებულ ისეთ ბაზრებზე, როგორც არის ამერიკა და ევროპა. Uber-მა უცებ მოძებნა ის საშუალება, რომ ყველა გახდეს ტაქსი. იგივე Instacart-ზე და ასეთ იდეებზე. ერთი რაღაცა უნდა ვიცოდეთ, რომ საუკეთესო იდეა იმ ხრივ, რომ ის საუკეთესო რაც შეიძლება ძალიან დიდი გახდეს, როგორც წესი არც ისე კარგად ჟღერს თავიდან. Ну, ро, ცოტა რო გავიხედე უკან და მოусმინოთ Airbnb-ს და Uber-ს და საწყის დონეზე რა იყო მაგათი იდეები. ძალიან ბევრმა ინვესტორმა მაგალითად უარი უთხრა Airbnb-ს, იცით ხო, ალბათ ძალიან უჭირდა თავიდან ფულის შოვნა, რომ ბიზნესი განავითარებინა. ამიტომ იდეა თუ რაღაც sounds crazy, ცოტა ნიშნავს, რომ ცუდია ეს იდეა. შეიძლება ეხლა დრო არის ისეთი, რომ sounds crazy და შეიძლება რამოდენიმე ადამიანი არის მხოლოდ, რომელსაც პოტენცია ესმის ამ იდეის. ამიტომ არ უნდა გეშინოდეს, რომ ყველა გეუბნება ჩვენი მეგობრები, გიჟი ხა გაგიჟდი, რას აკეთებ, ანუ არ იმუშავებს. არ არის ეს მაინცდამაინც გაიმაჩვენებელი. ანუ შეიძლება იყოს, მაგრამ შეიძლება არაფერს არ ნიშნავდეს. და ამიტომ რაღაც გასაკეთებელია სხვა რაღაცები და არა მხოლოდ მოსმენა აზრის მეგობრების და მშობლების ან თუნდაც. Contrarian ასეთი ტერმინი არსებობს. Contrarian, არ ვიცი გაგიგია თუ არა, მაგრამ contrarian ნიშნავს, რომ ძალიან ხშირად ანუ ადამიანები ხო რაღაცას ვაკეთებ და იცვლება collective wisdom რაც არის, ხო? იცვლება, რომ ეს სწორია. იცვლება, რომ ეს კარგია. მაგრამ არსებობს ადამიანები, რომლებიც პირიქით აკეთებენ, ხო? აი, ყველა ცნობილი contrarian ვიც არის, ალბათ Peter Thiel-ია, ასეთი რო აკრეფოთ Google-ზე, ნახავთ მაგის გამოსვლებს და მოусმინეთ Peter Thiel. PayPal-ის ერთ-ერთი co-founder-ი იყო და Elon Musk-თან ერთად PayPal-ი, ანუ მაგას სხვა კომპანია ჰქონდა Elon Musk-სა და ამ კრიზისის მერე გაერთიანდნენ და აი PayPal-ი რაც გახდა მერე მაგათი იყო და ეხლა Peter Thiel-ის სხვა თავისი გზა აქვს, Elon Musk-ის თავისი გზა აქვს, მაგრამ Peter Thiel-ი ითვლება რაღაც ტრადიციული ესეთ contrarian. ნიშნავს, რომ წინასწარ ხედავს ხოლმე, ყოველთვის question marks უკეთებს, აი ეს conventional wisdom რაც არის, ხო? ეს ითვლება, რომ ეს სწორია, რატო ითვლება, რომ ეს სწორია? ძალიან ხშირად აი ეს იდეები, კარგი იდეები იბადება ასეთი მეთოდისგან, რომ ვართ contrarian. ეხლა contrarian სულაც არ ნიშნავს, რომ იმას რომ უაზროთ, აი რომ ყველაფერში ისავქნათ რა, ვეძებოთ, იცი რა, ეს არ არის სწორი, ეს არ არის სწორი. აქაც რაღაც ზომა თავისი გასათვალისწინებელი და ამიტომ contrarian-ი რაღაც მეთოდი უნდა იყოს ისეთი, რომ მარტო ჩვენ გვესმის ან რამოდენიმეს ესმის და სულაც არ ნიშნავს, რომ ეს მართლა ესეა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქედან იბადება ხოლმე დიდი იდეები. ბოლოს და ბოლოს, ხო, ყველაზე კაი მეთოდი ამ იდეის, კარგი იდეის დაბადების არის, რომ ორგანულად როცა იბადება იდეა ჩვენში. მე რომ გისმედით, ხო, ჩანდა, რომ ალბათ ერთი 100% თქვენ რაც იდეებზე მომიყევით, ორგანულად არის თქვენში დაბადებული. ორგანულად ნიშნავს, რომ არაფერი რაღაც, რა ვიცი, არ იჯექით და არ ფიქრობდით დიდად თქვენ იდეებზე, ხო? შეიძლება მეშლება, არ ვიცი, ისე ცუდი შაბეჭდილება შევექნა, სხვანა არასტორი შაბეჭდილება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩანდა, რომ ეს იდეა რაღაც თავისით ორგანულად მოვიდა თქვენს თავში.
ვისაც ესე არ მოუმოსლია, მოიღეთ ხმა, მაინტერესებს, აბა სხვანაირად როგორი ხო? მე ყოველ შემთხვევაში ასაჩიტავი ჭირა შემეკვნა. Რაც კაიმაჩვენებელია, იმიტომ რომ როგორც წესი ორგანულად რო გებადება იდეა, ნიშნავს რომ რაღაცნაირად გესმის შენ ეს სფერო, ხედავ პრობლემას, დაინახე, ძალიან ხშირად ჩვენ თვითონ ვართ მოხმარებელი ამის, ანუ საკუთარი თავისთვის ვაკეთებთ ამას, ერთ-ერთი ისა, და ეს ნიშნავს რომ უკვე ვიწყებთ ნულიდან კი არ ვიწყებთ, რაღაც რა ვიშოთ, ერთიდან ვიწყებთ, ან ორიდან, ხო? ანუ რაღაცა პირველი ეტაპი ვალიდაციის გავლილი გვაქვს იმის ხარჯზე, რომ ჩვენ ვართ უკვე მოხმარებელი და ვიცით, რომ ეხლა თავარია აქ უკვე მარტო ჩვენ და მარტო ჩვენ არ აღმოჩნდეთ მოხმარებელი ბოლოს. ანუ არ შეგვეშალოს იმ ხრივ, რომ პატარა მცირე ჯგუფი იყოს ძალიან მოხმარებელის და ზრდადი არ იყოს. და ამიტომ ეს ორგანული კაია. ანუ რო შეხედოთ ხო, ყველა დიდი იდეა რაც არის, დაიბადა ორგანულად, ხო? Microsoft-დან დაწყებული, რა ვიცი, თავიდან Microsoft-ი დაწერეს Altair Basic-ი, ხო? Basic-ის ინტერპრეტატორი დაწერეს თავის საკუთარ თავისთვის, ანუ გიგებისთვის, ხო? მაშინ პროგრამისტი არ იყო და ნელ-ნელა განვითარდა ახლა Microsoft-ია. Facebook-იც, ხო? რითინ დაიწყო Facebook-ი, ხო იცით ამის ისტორია? Airbnb-ც, რა ვიცი, მილიონი ისეთია, Voice over IP, ხო? ახლა ყველა რომ უფასო ზარები როა, ხო? ძირითადად და ვიდეო კოლებიც რო უფასოა. Იყო პერიოდი, მე რო სტუდენტი ვიყავი ამერიკაში, რო წავედი, ხო? რა ვიცი, 60% ჩემი სტიპენდიის მეხარჯებოდა ტელეფონის ზარებში, მეგობრებს და მშობლებს საქართველოში რო ურეკავდი. Და სტუდენტი ტაივანიდან, რომელიც MIT-ში სწავლობდა, მაგას ყავდა girlfriend-ი, ტაივანში დატოვა girlfriend-ი, თვითონ სწავლობდა MIT-ში, ხო? 2 წელი თუ 3 წელი სწავლობდა და იყო ინჟინერი ტელეკომუნიკაციების და ქონდა ეს პრობლემა, ფული არ ქონდა, ხო? მაგას რო girlfriend-ის ერეკა ცალკე და გამოიგონა ეს voice over IP პირველი პრინციპები, რომ ინტერნეტით დარეკვა შეეძლოს. საკუთარი პრობლემას წყვეტდა, რომელიც მაგას ქონდა. მე აღმოჩნდა, რომ ესეთი პრობლემა აქვს ძალიან ბევრს. და ძალიან ბევრს გააზრებულიც არ ქონდა ეს solution-ი. პრობლემა კი ქონდათ, მაგრამ იყენებდნენ ტელეფონს, იყენებდნენ რაღაც ჩვეულებრივ სხვა მეთოდებს, ხო? ის, რომ ინტერნეტ ჩვენ შეგვიძლია ზარების გაკეთება, ტელეფონური ზარების, არავინ არ იცოდა მაშინ. და ფანტაზიაშიც ვერ წარმოიდგენდა იგივე, როგორც Ford-მა, ხო, რო გითხრა და რომ მანქანით შეიძლება გადაადგილება, ხო? არა, წარმოდგენილი ჰქონდათ, რომ სტრაპი მასტრაიბით რა ქვია. სტრაპი ცხენებით შეგვიძლია უფრო სტრაფად გადაადგილება. აქ რო გეკითხა ადამიანებს, გეტყვიდნენ, რომ იცი რა, ჩემი პრობლემა არის, რომ ძალიან ძვირი მიჯდება ზარები. და მინდა, იცი რა, პრობლემა კაი იქნება თუ რაღაც, რა ვიცი, 20 ცენტის მაგივრად წუთში გადავიხდი 10 ცენტს. აუ, ძალიან მაგარი იქნება. მაგრამ აი ეს მიდგომა, რომ საერთოდ უფასო არის და ინტერნეტით რეკავ, ხო? ეს მიდგომა ძალიან ძნელია, რომ დაინახო ასეთი მიდგომა თავიდან. ხო, და ის ახალხი ადამიანი, რომელიც ამას ხედავს, როგორც წესი, თვითონ აქვს პრობლემა და როგორც წესი, აი ამ ტექნოლოგიებს, რასაც იყენებენ, ესმით, ერკვევიან. რომ შევხედოთ ჩვენ, ხო, ბილ გეიციდან დაწყებული პოლანალით, ამ ტაივანის ინჟინერი, რომელიც იყო გვარი და სახელი არ მახსოვს, ყველას ჰქონდა თავისი პრობლემა და ყველა იყო სპეციალისტი იმ სფეროში. აი Dropbox-ი, ხო, არ ვიცი, იყენებ თუ არა, Dropbox-ი არის სერვისი. Houston-ის, Drew Houston-ის შექმნილია, ხო? Drew Houston-ი მიდიოდა შეხვედრაზე, ეს USB სტიკი დაავიწყდა და ჩაეშალა პრეზენტაცია ვერ გააკეთა, იმიტომ რომ USB სტიკი დაავიწყდა, ხო, სხვა შარვალის ჯიბეში ჰქონდა. Houston-მა გამოიგონა Dropbox-ი, ფაქტობრივად Dropbox-ი არის ნებისმიერ იმაში, რა ქვია, და დაფამ იმას, და სადაც ინტერნეტია, წახვალ და პრეზენტაციას არ აქვს. ახლა ასეთი პრობლემა დარწმუნებული რომ მარტო Houston-ს არ ქონდა, ხო, რამდენს ავიწყდებოდა USB სტიკები, მაგრამ აი Drew Houston-ი იყო, რომელმაც აი ეს იდეა ბოლომდე მიიყვანა. დაიწყო ამის განხორციელება და ბოლომდე მიიყვანა. და ამიტომ ასეთი ხალხი როგორც წესი მომავლის, ანუ ჩვენ ადამიანებს ძალიან გვიჭირს მომავლის დანახვა. მაგრამ არსებობს ადამიანი, რომელიც, ანუ წარმოიდგინე, ჩვენ ვართ, ვზივართ ეზოში და ისა რა ქვია, ღობე არის მაღალი. სწორედ რომ ჩვენ ღობე ორჯერ მაღალი ჩვენზე თუ არის და ჩვენ ღობესთან ახლოს ავართ, ძალიან გაგვიჭირდება, ხო? დანახვა იქ რა ხდება. და არსებობს ადამიანები, რომლებიც უფრო შორს არიან. და მაგათვის ღობე ასეთი მაღალი არ არის.
იქიდან არიან და უფრო ხედავენ. Კარგად მაინც ვერავინ ვერ ხედავს, მაგრამ ისინი უფრო კარგად არიან პოზიციონირებული და ზუსტად ჩვენ რო გავხდეთ ასეთები, რო გავიციოთ ხო უკან ცოტა და უფრო კარგად დავინახოთ სხვებზე უკეთესად. Ერთ-ერთი მეთოდი არის რომ ტექნოლოგიებზე ვიცოდეთ ყოველ შემთხვევაში, საიტკენ ვითარდება ეს ტექნოლოგიური სფერო. Და როგორც ეს კაი იდეები იბადება ხოლმე რამოდენიმე ასეთი რაღაციდან. ერთი არის როცა ჩვენი ხობი, ჩვენი კომპეტენცია და მოთხოვნა იკვეთება. Აი როგორც ჩემ შემთხვევაში რაც მოხდა, ხო? ჩემი ხობი იყო ეს სტერეოსკოპიული ვიზუალიზაცია, ხო? ბავშვი როგორც ვიყავი, мама ჩემმა წამიყვანა ბავშვობაში, ხო ვიყავი მუშტაიდის პარკში და იქ პირველად ნახე ეს სათვალეები, ანაგლიფ სათვალეები იყო, ძალიან ცუდი ხარისხის სამგანზომილებიანი იმიჯები, ისე რა ქვია, ფოტოები იყო, მაგრამ ძალიან მომეწონა რა, ბავშვი ვიყავი, ჩამიჯდა და ეს გახდა ჩემი ხობი. Агмос გამიმართლა, იმიტომ რომ სწორად ადგილას ცხოვრობდი, მაშინ სან-დიეგოში ცხოვრობდი, ანუ ჰოლივუდი გვერდზე იყო, LA-ში. კომპეტენტური ვიყავი, იმიტომ რომ მუშაობდი ამ სფეროში და რაღაც გუნდები, შეკრული გუნდები ვიყავით არაკომერციულად, ანუ სახში რაღაცებს ვაკეთებდი, ტელევიზორი ჰქონდა 3D მაშინ, როცა არ არსებობდა ეს ტექნოლოგია. Და მოხდა კიდე გამიმართლა ის, რომ market demand, ანუ ბაზრის მოთხოვნა აღმოჩნდა, იმიტომ რომ Disney-მა გადაწყვიტა, რომ აი ეს სამგანზომილებიან ფილმები უნდა შექმნა და ეს იქნება ის, რაც ადამიანს, რა ქვია, ადამიანი ამის გამო წავა კინოთეატრში და არა დარჩება სახლში და კინოს უყურებს სახლში. ეს რომ მოხდა, აღმოჩნდა სწორ ადგილას, ეს ხობი კომპეტენცია გადაიკვეთა და გამემართლა, ხო? აი ეს არის ერთ-ერთი მეთოდი, რიც მერეც იდეები ხდება დიდი, ხო? მეორე მეთოდი არის კოპირება, ჩვეულებრივი. Ну, бევრი стартапი არის ცნობილი, რომელიც აიღო იდეა, რომელიც იყო მანამდე და დააკოპირა. Проблема ეს მეთოდა საქართველოს არ მუშაობს ეს. იმიტომ რომ საქართველოს როგორც ეს ბაზარი არის პატარა, მცირე და არც ერთი, ანუ ძალიან ცოტა ისეთი იდეა, რომელიც უბრალოდ იღებს, ყო აკოპირებს რა სხვა უკვე აკეთებს, სამწუხაროდ დიდ ბიზნესად ვერ გამოვა. ყველაზე რეალური მიდგომა, რაც შეიძლება გავაკეთოთ ჩვენ, არის ასეთი არსებობს, ანუ კომერციულად თუ გვინდა ვაქციოთ ჩვენი იდეა, ხო? შევხედოთ ამ პრობლემას და მოხარებელს ასე. ყველა მოხარებელი, მათ შორის ჩვენიც, ან თავში, ან ჩამოწერილი აქვს ბიუჯეტი. რაღაც თანხას ხარჯავენ რაღაც აიტემებზე, ხო? წარმოიდგინეთ Excel spreadsheet-ი. ახლა ყველას არ უწერია, ძალიან ცოტას უწერია ეს Excel spreadsheet-ი, ან რამე თუნდაც რამე soft-sheet-ი. მარა თავში ყოველ შემთხვევაში ყველას აქვს რომ მე თვეში ხარჯავ ამას, ამაზე, ამას, ამაზე, ამ თანხას ამაზე. ვაძლევ კომპანიას, წარმოიდგინეთ სამი კოლუმნი ასე, ხო? თანხა, მეორე საჭიროება, ამას ვაკმაყოფილებ, ხო, ამ საჭიროებას. ეს შეიძლება იცოდეს მოხარებელმა, შეიძლება არ იცოდეს, ფორმულირებული კარგად ხონდეს, მაგრამ არის. და კომპანიის სახელი. ნიშნავს რომ ვის უხდის ამ თანხას, რომ დააკმაყოფილოს საჭიროება. აი ამ კუთხით რო შევხედოთ ჩვენ ამას. ჩვენი იდეა გვაქვს, ხო? და უყურებ ჩვენ მომხარებელს და ვაანალიზებთ, ხო? აი ამას ხარჯავს თვეში, ამაზე, ამაზე, ამაზე. მოხო, ისე საჭიროებებს გადავხედოთ და ვნახოთ, რომელი საჭიროება უნდა დაუკმაყოფილოთ ჩვენ აქედან. ისეთ რა ეს ამდენს ხარჯავს? კაი თანხა გვაწყობს. მე რო უყურებ კონკურენტს, ვის უხდის ახლა? და ჩვენი სტრატეგია, რომ ეს კონკურენტი უნდა შევცვალოთ ჩვენით ამ ჩვენი მომხარებლის თავში. აი ეს მიდგომა, გვაქვს ჩვენ იდეა და გვაქვს ჩვენ ასეთი მიდგომა, რომელიცაც დავარქვათ რა ვიცით კომერციალიზაციის გეგმა. ძალიან ეფექტური პირველი ნაბიჯი გამოდის ხოლმე. ძალიან ბევრ რაღაცას ვისწავლით პროცესში. ხადია რომ იმასაც ვისწავლით რომ რით უნდა ვაჯობოთ ამ კონკურენტს, ხო? ძალიან მარტივი ხო არ არის რომ შევცვალოთ კონკურენტის მარტივად ჟღერს, მაგრამ რატო მოხმარებელმა თავისი ნებით მოხმარებელმა ის უნდა ამოშალოს, იმას აღარ გადაუხადოს ფული და ჩვენ გადაგვიხადოს. რაღაცა ისეთ კარგი უნდა გავაკეთოთ. ერთ-ერთი ნიშნავენი შეცდომა დამწყები ფაუნდერები, რასაც უშვებენ რომ როცა ბევრი კონკურენტები არსებობს ბაზარზე თვლიან რომ იცით რა, არასწორი იდეა მაქვს, ეს უკვე აკეთებენ რა, უკვე ვიღაცა აკეთებს.
არა და პირიქით, არა ინტუიციურია ეს, პირიქით უნდა უაზროვნოთ, იმიტომ რომ ეს ფაქტი რომ ბევრი კომპანია აიქ თქვენთვის კარგი ფაქტორია. ეს რას ნიშნავს? იცით ბევრი კომპანია რო აკეთებს, ეს ნიშნავს რომ ვერავინ ვერ აკეთებს თლად სწორად, თლად კარგად. თლად კარგად ვიღაცა რო აკეთებდეს, იქნებოდა 3-4 კომპანია. ბევრი ფული ექნებოდა, ამას დანარჩენები უკვე მოკვდებოდნენ. Და როცა ბევრია, ეს ნიშნავს რომ თლად კარგად ვერ აკეთებს და ეს არის თქვენი opportunity, უნდა გაიგოთ თლად კარგად რატო ვერ აკეთებენ, რა არის ის თლად კარგად, რატო ვერ აკეთებენ და გავაკეთოთ ისე. ისე რომ თავიდან არ მიგვაქციონ ყურადღება, ვინც არიან, იმიტომ რომ კონკურენცია მას და მეც კარგი არ არის ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ სახსრები არ აგო კონკურენციისთვის. Და მეორე უკვე რო გავიზდებით, უკვე ისეთი ძლიერები ვიყოთ ან ახლოს იმასთან, რომ ვერაფერს ვერ გვიზამენ. ამიტომ კონკურენცია, ნუ გეშინიათ კონკურენციით, კონკურენცია ყოველთვის იქნება. პირიქით, თუ არავინ არ არის იქ, თუ არავინ არ აკეთებს ამას, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს უკვე რაღაცის ცუდის ნიშანია, იმიტომ რომ იცით რა, შეიძლება ბაზარიც არ არსებობს. შეიძლება ეს არც არავინ არ არის ფულის გადამხდელი ამაში. რატო არ აკეთებს, ხო? ანუ მართლა გჯერა, რომ ჩვენ შეგვიძლია დაგვებადოს ესეთი იდეა, რომ უკვე სხვას არ დაებადა. თუ ეს იდეა არ არის, რა ვიცი, რაღაც scientific breakthrough, ხო, CRISPR-ი მაგალითად, gene editing-ი, რომელსაც როგორც ესე წლები და 10 ანუ ბევრი წელი მოყვება ლაბორატორიაში, მაშინ ჩვენი იდეები არის შედარებით მარტივი. და ის რომ ჩვენ დაგვებადა, მინიმუმ ერთი, რა ვიცი, ერთი 100-200 ადამიანი მთელ სოფლიოში არის, რომელსაც ალბათ იგივე იდეაც უხებს და აქ უკვე შესრულებაზეა ლაპარაკი. ვინ უფრო სწრაფად მაქსიმუმ და ეფექტურად შეასრულებს ამას. ეხლა ალბათ როგორც წესი მე გადავდივარ ხოლმე, კაი, ეს იდეები როგორ ორგანულად იბადება, ეს კარგია, მაგრამ აბა რა ხდება, როცა ჩვენ უნდა რაღაც ხელოვნურად ისა მოვიფიქროთ იდეა. ანუ რაღაც დედლაინი გვაქვს, გვინდა რომ რაღაც გავაკეთოთ, სტუდენტები ვარ და კურსი გვაქვს მეწარმეობის და გავაკეთოთ იდეა, მოვიფიქროთ იდეა, ხო? რადგან ჩვენ ახლა ამ სფეროში არა ვარ და უკვე ჩანს რომ თითქმის ყველა იდეები გაქვთ უკვე და მაგალითად ხელოვნურად დაბადებული იდეების აზრი დიდი არა აქვს, ერთადერთი სავარჯიშოთ არის კარგი. მე მგონი ამას უკვე აღარ განვიხილავ. მოდეთ ახლა მინდა რაც დრო დაგვჭა პატარა დავალება მოგცეთ და მითხარით აბა თქვენ მზად იქნებით რომ ეხლავე მითხრათ ამას მოამზადოთ ეს დავალება, დრო შეიძლება დაგჭირდეთ ცოტა და ეხლავე მოამზადოთ თუ უფრო დრო დაგჭირდებათ და ჯობია ხვალ. და ასეთი რაღაცა მინდა ახლა გავაკეთოთ. თქვენი იდეები რომ მომიყევით ერთი წინადადებით ძალიან მარტივად. იგივე იდეები მომიყევით სხვანაირად. სხვანაირად რა? მომდით ამ სლაიდს დაგიშერებ. დროიქ წერია და ეს უნდა გადაიღოთ, იმიტომ რომ თუ მე გავაკეთეთ მე. ესე იგი თქვენი იდეა გექნებათ ერთი წუთი რომ პრეზენტაცია გაუკეთოთ თქვენი იდეის აი ესეთი ფორმატით. NABC დაიმახსოვრეთ, need approach benefit competition. ანუ თავიდან იწყებთ, რა პრობლემას წყვეთ ამ იდეით და ვინ არის თქვენი მომხმარებელი. ვინ არის, არა, ანუ არ უნდა იყოს ყველა. ყველა გასაგებია, რომ რაღაც მომენტში რაღაც როცა გაიზდებით იქნება, მაგრამ იფიქრეთ იმაზე, თავიდან ვინ იქნება მოხარებელი. ვისაც უხებს ეს პრობლემა ყველაზე მაგრამ. ანუ პირველი need. რა არის პრობლემა? ვინ არის მოხარებელი? მერე შემდეგი approach, ჩვენი მიდგომა, ხო? რა არის უნიკალური ჩვენ მიდგომაში, ხო? აქსესუარები, ბევრი აქსესუარები არ არსებობს, რას ვაკეთებთ უნიკალურად?
სხვანაირად, ანუ კონკურენტებისგან. ასვაკეთებთ იმ კონკურენტებისგან, რომელსაც 25000 აპლიკაცია აქვს შეტანილი იმაში, აწარმოეს საქართველოში, მაგრამ ასვაკეთებთ ჩვენ განსხვავებულად. მესამე, benefit, ანუ რა არის აი ეს ჩვენი მოხარებლისთვის ის რასაც მიიღებს ამის შედეგად, ხო? რა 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 პლუსი აქვს, ხო? რა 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 benefit-ი აქვს. და მეოთხე, კონკურენცია. აი ეს benefit-ები, რასაც ჩვენ ვაძლევთ ჩვენ მოხარებელს, რატო არის უკეთესი ვიდრე ის ალტერნატივები, რაც მოხარებელს უკვე აქვს?